1 2 3 გონია რომ აი ეს არის ის რომელიც მოსაწყენი არ უნდა იყოს კიბერუსაფრთხოება. მარტო ბანკი ვერ დაგაწყვეტ, იმიტომ რომ კიბერუსაფრთხოების საკითხი არ არის მხოლოდ ბანკის ნაწილი, ეს არის პირადი ინფორმაცია, ეს არის თქვენს მიერ გაცემული ინფორმაცია, თქვენს მიერ შესრულებული. დღეს კიბერუსაფრთხოების კოორდინატორს ასოციაციაში ინგა ქარჩავას წარვადგენ და მას კითხავ ყველაფერს. საიდან დავიწყოთ? მე მითხარი, რა არის კიბერუსაფრთხოება? როგორ უნდა აუხსნა ჩემ შვილს ან ჩემ მშობლებს, უფროსი თაობის წარმომადგენელს ან ძალიან პატარა ადამიანს, რომელსაც უკვე ვიცით, რომ smartphone-ებით არიან ორივე აღჭურვილი, რა არის კიბერუსაფრთხოება? შეიძლება იმას ხურა კეტავ ხოლმე კამერას? დეფოლტად რა თქმა უნდა. კიბერუსაფრთხოება არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც უნდა მოგყარო ფული. თუ შენ მე არ გადამიხდი პირობითად 2 ბიტკოინს, მე ამას გავასაჯაროებ და შენ მოგადგება, არ ვიცი, რეპუტაციული ზიანი, იქ პრობლემები შეგექმნება სამსახურში, ოჯახში და ასე შემდეგ. შენ კონკრეტულ მაგალითს გეტყვი. ლინკს უყურებ, მეილს უყურებ, ბევრ რაღაცას უყურებ. პირველი ის უნდა გაიაზროს ყველამ, რომ ის ინფორმაცია, რასაც აზიარებს, ხომ, შეიძლება მის წინააღმდეგ იყოს, ბანალურად იყოს გამოყენებული. მარტო ბარათის მონაცემის გადაცემა არ გიცავს კიბერსაფრთხეებისგან. ყველაზე რთული кейსები ვთქვა, შემთხვევებზე ვილაპარაკოთ და ამ შემთხვევებისგან ჩვენ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. არ მგონია რომ ბევრი ვიღაც ლაპარაკობს ამ თემაზე. არ გვაქვს ძალიან დრამატული სიტუაცია და რას ვაკეთებთ? როგორი უნდა იყოს პარკული? სად შეგვიძლია რომ ეს კიბერჰიგიენასთან დაკავშირებით ინფორმაცია მივიღოთ? 1 საათს ვერ დაგვიმატებთ? ერთი, ორი, სამი. სამი კაპიტანი. როგორ ხარ? კარგი. გიორგი ალეკო. ინგა, გამარჯობა. გამარჯობა. დღეს ახალი ეთერი გვაქვს. სიტუაცია გვაქვს ბავშვი. ახალი სიტუაცია გვაქვს, როდესაც სტუმარი ყავს. და მიხარი. მე ძალიან მიხარია და საკითხი გვაქვს, მგონი ძალიან საინტერესო. ო, ნუ აქტუალური. არის აქტუალური და მგონია რომ აი ეს არის ის რომელიც მოსაწყენი არ უნდა იყოს, მოსაწყენი პოდკასტი არ უნდა იყოს. აი ხა გავარკვევთ მაგას გზა და გზა. გააჩნია ინგა როგორ მოგვეხმარება დღეს მაგაზე იქნება დამოკიდებული საუბარი. ვეცდები მაინც. მოდი, ჩემი საყვარელი თემა არის, ამიტომ მოდი. ხო, არა, თემა ჩემი საყვარელი კი არ არის, ჩემი საყვარელი გახდა რა. იმიტომ გახდა, რომ დიჯიტალ სამყაროში ვცხოვრობთ, სიტუაცია არის საკმაოდ რთული. ლიტერასი როგორ არის, განათლება ადამიანების ჩემ გარშემო და ჩემი მათ შორის არის საკმაოდ ცნობიერება დავაწყოთ. საკმაოდ დაბალი და ხანდახან ჩემ თავს დამიჭერია სიტუაციაზე, რომ რაღაც ისეთ ანკესზე ვეგები, რომელზეც არ უნდა წამოეგოს ადამიანი რა. პოდკასტის საკითხი თქვი რა არის? კიბერუსაფრთხოება. კიბერუსაფრთხოება. კიბერუსაფრთხოება და მასთან დაკავშირებული პრობლემები. მარტივად გასაგები, კიბერუსაფრთხოება შეიძლება ესე აქ ცოტა იმას პატარა მიდი რამე ისეთი თქვა. ჩვენზე ვიტყვი, საბანკო ასოციაციაზე ვიტყვი, რომ 2018 წელს, რასაც დავიწყეთ კიბერუსაფრთხოებაზე საუბარი, იყო ორი ძალიან ისეთი თეზისური საკითხი. ერთი რომ კიბერუსაფრთხოება ითვლებოდა რომ მარტო ბანკის პრობლემა იყო. ბანკი თუ კიბერუსაფრთხოებაზე ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა ბანკის პრობლემა არის. მეტი არავის არ ეხებოდა, საერთოდ არც ერთ კომპანიას არ ეხებოდა. მარტო ბანკის პრობლემა იყო, იმიტომ რომ ფული ბანკი და ბანკში არის, რა თქმა უნდა, კიბერუსაფრთხოება. და მეორე საკითხი იყო კიბერუსაფრთხოებაზე რომ დავიწყეთ ლაპარაკი, გვეშინოდა კიდევაც რომ ძალიან ძაფრად ქვესაუბრა რა. იმიტომ რომ არ შეგვეშინებინა მომხმარებლები. მაშინ ჯერ მაინც ახალი იყო, რომ აქტიურად მომხმარებლები გადმოდიოდნენ ციფრულ მომსახურებაზე, დისტანციურ არხებზე და კიდე არ შეგვეშინებინა ისევ ლამინირება არ დაეწყოთ პლასტიკური ხარათების და ისე ცოტა ფრთხილად ვლაპარაკობდით, რომ იცით რა, კი გასაგები აქეთ ამ მხრიდან მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ, მაგრამ მარტო ბანკი ვერ დაგაწყვეტ, იმიტომ რომ კიბერუსაფრთხოების საკითხი არ არის მხოლოდ ბანკის ნაწილი, ეს არის პირადი ინფორმაცია, ეს არის თქვენს მიერ გაცემული ინფორმაცია, თქვენს მიერ შესრულებული. ნუ თუ სახლში, როდესაც ესე ვთქვათ, ლამაზ სახლს აკეთებ და
ძვირფასი სახლი საკეთ უკეთებ რა კარებს რა ანუ იგივე მოცემულობა უნდა გააკეთო კიბერ ან დიჯიტალ ციფრულ სივრცეში ხო მერე დღესაც ხო 2018 წელს დავიწყეთ ცოტა უცნაურად გვიყურებდა მათ შორის მინდა ვახსენო რომ მედიასაც რო ვისაუბრებოდით აი კონკრეტული кейსები თუ არის კონკრეტული საკითხები თუ არის რომ აი მე ესეთი რაღაცა შემემთხვა სხვა შემთხვევაში აი ესე ცოტა უყურადღებოდ იყო ხოლმე მაგრამ პანდემიის შემდეგ 2021 წელს 22 წელს უკვე ვიხილეთ რეკლამები რომ რთული ფასვორდი უნდა გააკეთო და ასე შემდეგ. მაგრამ ეს რამდენად გვაზღვევს ამაზე დღეს კიბერუსაფრთხოების კოორდინატორს ასოციაციაში ინგა კარჩავას წარვადგენ და მას ვკითხავ ყველაფერს, იმიტომ რომ ერთხელ ეს ცოტა ბანზიაგდებულად ისაუბრე რომ ეს არის ბარათის მონაცემები არ მიცეთ და ესე ვთქვათ ნიგერია პრინც არ უპასუხებლია პრინც მაინც და მაინც ფულს ნუ გადაურიცხავთ რომ საქართველოში ჩამოიტანოს 10 მილიონი დოლარი პოდკასტს რო უყურონ და მარტო ჩვენი პრინცი არის წერებული ხო მოდი მაშინ ხმაურის გარეშე მხოლოდ კინაარსზე ვისაუბროთ დღეს კიბერუსაფრთხოებას ვისაუბროთ საიდან დავიწყოთ მე მითხარი რა არის კიბერუსაფრთხოება როგორ უნდა აუხსნა ჩემ შვილს ან ჩემ მშობლებს უბრალოდ თაობის წარმომადგენელს ან ძალიან პატარა ადამიანს რომელსაც უკვე ვიცით რომ smartphone-ებით არიან ორივე აღჭურვილი რა არის კიბერუსაფრთხოება ძალიან მარტივად რო ავხსნათ ეს არის ყველა ინტერნეტ დაკავშირებული მოწყობილობის და ჩვენ აქ გულისხმობთ რას ოკეი ტაბლეტი პერსონალური კომპიუტერი სტაციონარული კომპიუტერი რომელიც სამუშაო სივრცეში გვაქვს ლეპტოპი smartphone-ი ნებისმიერი სხვა მოწყობილობა რომელიც არის ინტერნეტთან დაკავშირებული საათიც სწორედ smart საათი ნებისმიერი ინტერნეტთან დაკავშირებული device შეიძლება იყოს საათი მაცივარი სერვერი კი ნებისმიერი აპლიკაცია პრინციპული არის რომ ინგა ძალიან არ გახურდეს ხოლმე თუ გახურდება მე ისეთ რაღაცებს ვიყვება ასოციაციაში ხურავენ ხოლმე ლეპტოპებს ხურავენ რომ იქიდან მიყურებენ აი უბრალოდ რომ ვიქნოდე ლეპტოპზე იმას ხურავ კეტავ ხოლმე კამერას დეფოლტად რა თქმა უნდა სანამ ლეპტოპს არ ექნებოდა იმის შესაძლებლობა რომ ჩაიკეტა ბერლინის შპიონების მუზეუმიდან მქონდა სტიკერები აუ მაგ მუზეუმში მეც ვარ ნამყოფი ძალიან კარგია მე რამდენჯერ მაგრამ სტიკერი არ წამომიყი ხო მე სტიკერი წამოვიღე თან სახალის იყო სამახსენებდა ერთი კიბერუსაფრთხოებაზე რო თქვა ხო და რა ვთქვით რომ კიბერუსაფრთხოება ეს არის ტექნოლოგია თუ ეს არის სისტემური რისკი თუ ეს არის ფინანსური სტაბილურობა თუ ეს არის მოხმარებლების უფლებების დაცვა კიბერუსაფრთხოება რა არის თვითონ შინაარსი რაც ახსენე კიდევ ერთხელ რომ კი რა არის ყველა ინტერნეტ დაკავშირებული სისტემის ამაში შედის ფიზიკური მოწყობილობა დევაისები შეიძლება სერვერით შედიოდეს და მონაცემები კიბერსაფრთხეებისგან დაცვა აი ეს არის მარტივად ანუ ჩემი მაცივარი რომ ხები რა არის კიბერსაფრთხეები რა ტიპის კიბერსაფრთხეები შეიძლება იყოს გარდა იმისა რომ ყველა ვიცით რომ ეს ჰაკერული შეტევები DDoS-ი რომელიც სერვერს აწვენს ხო ეს არის ერთი ძამ ჯერ მარტივიდან დავიწყოთ რა აი რამდენიმე პოდკასტში ყოველთვის სულ მაგის შეგრძნება მაქვს ხოლმე რომ გონია რომ ბოლომდე არ ჩავდივართ დეტალებზე არ ვლაპარაკობთ რა არის კიბერუსაფრთხოება თვითონ შინაარსი რა არის კიბერუსაფრთხოების ანუ ხო და რისი დაცვა ამ device-ების კიბერსაფრთხეებისგან ყველაფერი მაგაზია საუბარი რომ მაგი ვთქვათ მეთქი რომ კიბერუსაფრთხოება არ ნიშნავს რომ მაინც და მაინც უნდა მოკპარონ ფული კიბერჰიგიენა არ ნიშნავს რომ მაინც და მაინც ფული თუ უსაფრთხოთ მაგ კიბერჰიგიენამდეც მივალთ გავიგე ანუ სახლს რო საკეთს უკეთებ მარტო იმაზე ხო არა გაქვს აქცენტი გაკეთებული რომ სახლში მილიონი გიდევს და სეიფი გაქვს და ასე შემდეგ მარტო მაგაზე ხო არ არის არქსია მოვნებს რომ შენ სახლში ვიღაცა შეიძლება შემოვიდეს და რაღაცებზე იფათულოს ანუ ალეკო გულისხმობს რომ კიბერუსაფრთხოება რას ნიშნავს ფინანსური დანაკარგი კი არ არის რომ ანგარიშიდან ვიღაცამ თანხა მომპარა იმიტომ რომ მე ბარათის მონაცემები გავუზიარე, ან ჩემი ლეპტოპი გახსნილი დავტოვე ინტერნეტ ბანკი და ასე შემდეგ. შესაძლოა იყოს სხვა ტიპის მონაცემები, მაგალითად,
პირადი ინფორმაცია, სამედიცინო ინფორმაცია. ზოგს შეიძლება სამედიცინო ინფორმაცია ზოგისთვის გააცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყოს და უფრო სენსიტიური ვიდრე იყო რომ იმას რა ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს თუ არ ვწდები მე კონსტიტუციაში ვწერიოთ რომ რაღაცა მოსახლეობის რაღაცა პროცენტის ზემოთ სამედიცინო ინფორმაციას თუ წაიღებს სხვა ქვეყანას უფლება აქვს რომ ომი გამოუცხადოს ანუ კიდევ პრეზიდენტს აქვს ეს ძალიან სენსიტიური ინფორმაცია მაგრამ მეორე საკითხზე გადავიდეთ რა კიბერუსაფრთხოება როგორც ასეთი ნიშნავს იმას რომ დღეს საზოგადოება თუ ფიზიკური მისი არსებობის შინაარსი იყო სახლი, ოფისი და ასე შემდეგ. ანუ ის გამოხატავდა ფიზიკურ მის ყოფნას გამოხატავდა და ფიზიკურად სად იყო, სად იმყოფებოდა და რას ფლობდა, იყო ფიზიკური ასახვა. დღეს არა მატერიალურად იცავდა, ესე უხაშებრო ვთქვა. ანუ ეს ადამიანი გადავიდა ციფრულ სამყაროში და პარალელურად რომელიც ისეთი ინტუიტიური ვეღარ არის, იმიტომ რომ თუ აქამდე ესე ვთქვათ 300,000 წელი საპიენსი ვიყავით და 2 მილიონი წელი ჩვენი ჯიში აი ეს ფიზიკურად ვარსებობთ, ეს სივრცე მაინც ახალია. და კი, ანუ ალბათ რომ მე მაგალითად ესეთი ტელეფონიც მახსოვს და პირველი ინტერნეტში შესვლა იმითი რა ქვია ხმაურიანი დაილაპით მახსოვს რა ანუ მე რაღაცა უნდა ჯერ ადამიანი რომელიც ინტერნეტი ის იყო რა ქვია რაღაცა ახალი ხილი იყო მეტნაკლებად რა და რაღაცა უნდა ვკითხო რა ანუ ძალიან ისეთი კიბერუსაფრთხოება რა არის და ამაზე რაღაცა წარმოსება შევხვდა და სწორად ახლა გიგი მას ჩამოთვალე რომ ყველა ის მოწყობილობა რომელიც ინტერნეტში ჩართული მაქვს ელექტრონული მოწყობილობა მათ შორის მაცივარიცო თუმცა მე არ მაქვს ინტერნეტში ჩართული მაცივარი. არც მე არ მაქვს. ჭკვიანი მაცივარი. ჭკვიანი მაცივარი. არის მაგას ჭირდება დაცვა, ეგ შეიცავს რაღაც ინფორმაციას და მაგ ინფორმაციის დაცვა და მოხმარება და ჭკვით მიდევნება არა მარტო ფულის მათ შორის, არის კიბერუსაფრთხოების მთელი თავი ბოლო. კი, შეიძლება ეს იყოს ვიდეო, აუდიო მასალა გახდა, იმიტომ რომ ფულზე წვდომა აქვს, მაგრამ ეს არ არის ამომავალი წერტილი. ეხა ერთი რაღაც მუშურგლეხური კითხვა გამიჩნდა პირდა ის. შინაურული რა, ხო შეიძლება. მე დაკვირვებული ვარ, რომ ჩემს გარშემო, ჩემი ბაბლი, ანუ სამედიცინო ინფორმაციაზე გამახსენდა რა. ამ თავის პირად ინფორმაციას თუ სამედიცინო ინფორმაციას სოციალურ მედიაში სახელს არ დავასახელებ რა ესე პოსტავენ რა რაღაცეებს რა დიაგნოზები ეს მიჭირს ის მიჭირს დღეს რა ვჭამე კამერა მაქვს დამალულიო შენ რომ ამბობ ეხა აქ ვარ ეხა იქ ვარ ლაივებშია ყველა და ასე შემდეგ და რასთან გვაქვს საქმე ანუ ხალხი რა შვება არ იცავენ თავის კიბერუსაფრთხოებას თუ ანუ ეგ რა კონტია ვაფშე არის ის რომ ჯერთი ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და მეც მინახავს ბევრ დიდ საავადმყოფოს ეზოში ხო ქალბატონი ყიდა მზესუმზირას გვერდზე და ფორმა 100 კონკრეტული პირის სახელი გვარი პირადი ნომერი და ძალიან მძიმე დიაგნოზით იმაში ახლობდა მზესუმზირებს ძალიან მძიმე დიაგნოზით ოღონდ ეს იყო ბევრი წლის წინ ალეკოს თმის არ იყოს 2018-ში რო დაიწყო ასოციაცია მანამ სანამ მონაცემთა დაცულობა პირადი ინფორმაციის ხელშეუხლებლობა დაცულობა და ასე შემდეგ ესეთი მოცემულობა არის ჩვენთან. ხა როდესაც უკვე ამ ჰოსპიტალურ სექტორმა გაიგო რომ ეს არის დასაცავი ინფორმაცია ამას თუ არ დავიცავ. ფორმა ასაც აღარ არიგებენ ესე. ნუ შეიძლება იმან აიღო ვინმემ დაუკითხავათ, აიღო ეს კიდევ სხვა საკითხია. ჩვენ რომ საუბრობთ რომ კიბერუსაფრთხოება რა არის, თქვით რომ სისტემების და მონაცემების და აქ ჩვენ ხო არ გვითხოვს რომ მარტო ფინანსური მონაცემები. ნებისმიერი სხვა პირადი რომელიც არის კონკრეტული პირისთვის ან ორგანიზაციისთვის ძვირფასი. შეიძლება ვიღაცისთვის ანუ ინტიმური ხასიათის ფოტოებია და მაგაზე Facebook-ს აქვს ეგეთი ფუნქცია, რომ შეგიძლია მიუთითო cousin, sister, brother, friend. Family relation. ხო, ტიპები უთითებენ მაგას რა. და შედიხარ და გიორგი და გიორგის და არის ეს, ძმა არის ეს, ცოლია ეს, ყველაფერი შეიძლება გაიგოს და
გამდიდრებული ან ოსინტი თუ გაგიგია ნებისმიერი კონტაქტი რა იქნება ქვეყანაში ქვეყნის გარეთ მე მათი სამუშაო ინფორმაციის 70% მოდის ღია წყაროებიდან ოსინტ არის open source intelligence აი რაც შენახსენე რომ შევედი Facebook-ზე სამედიცინო დიაგნოზიდან დაწყებული ნათესაური კავშირიდან ადგილმდებარეობიდან სადივახშმა საწავიდა კინოში ნუ კარგად შეგვიძლია პროფილის შექმნა დღეს ესეთი თანამშრომლობა აი კიბერთაღლიც რაში ჭირდება ამ ინფორმაციას ფიშინგზეც ვისაუბრეთ და თუ ადრე ნიგერიულ პრინცს დაუბრუნდებით ხო ძირითადი მიზანი იყო კიბერთაღლითებისთვის რომ თანხა მოვიძიო დღეს ხო ერთ-ერთი ყველაზე ფასეული აქტივი არის ინფორმაცია რისთვის გამოიყენება შეიძლება შადარშისთვის გამოიყენებოდეს შეიძლება იმისთვის რომ თქვა რაღაცა სატყო არა შევქმნა და თაღლითური სცენარი ფულის გამოძალვა პირადი ინფორმაციის სპეკულირები და ჩვენ ხო გვაქვს ესეთი შემთხვევები შემთხვევებს არ დავასახელებ მაგრამ ხშირად სწორედ ესეთი ტიპის ინფორმაცია რომელიც უნდა იყოს დაცული ვიღაცა მოიპოვა ამაზე ინფორმაცია და თქვა რომ აი თუ შენ მე არ გადამიხდი პირობითად 2 ბიტკოინს მე ამას გავასაჯაროებ და შენ მოგადგება არ ვიცი რეპუტაციული ზიანი იქ პრობლემები შეგექმნება სამსახურში ოჯახში და ასე შემდეგ ეს უკვე ისეთი რა ქვია კი მაგრამ მაინდ სენსიტიურ რაღაცეებზე აქვთ ხოლმე რა თან ისეთ მეილებს გწერენ და ისეთ რაღაცეებზე შეიძლება რაღაცა ინტიმურ სურათებია ეგეთი მეილი კი რა თქმა უნდა მიმიღია ხო ვის შეიძლება რომ არ კონდეს მიღებული რომ ის რა ქვია მე მაქვს სრულად შენი ინფორმაცია პორნო საიტზე სადიღავი შესული და რაღაცა ესეთი ანუ სისულელეები არის რა და როდესაც ჯერ ეს ერთი გაუთვითცნობიერებ ხარ და მეორე კუთხით იცი რომ შეიძლება დაუცველი იყავი რაღაცა ადგილას ხო მაგ დროს შეიძლება წამოიღო ჩემ კონკრეტულ მაგალითს გეტყვი რა რაღაცა ჩქარი რაღაცას ვაკეთებ ანუ ისეთი ის არის და ამ კიბერუსაფრთხოებაში ვარ ჩაბმული და ვლაპარაკობთ რომ ეს კიბერუსაფრთხოება ინგასთანაც გავდივართ რაღაცები და რაღაცას ვაკეთებ აი გადარბენაზე რო ხარ და ერთი ადგილიდან მეორეზე რომ მირბიხარ და მომდის მეილი რო თქვენი Facebook გვერდი არის გატეხილი და შეცვალოთ პასვორდი რა აუ ეგ მეც ხო ეჭვი არ შეგაქ ხა რა დაბრუნებული ლოგოთი თქვენმა და აი კეთილის მსურველმა მოგწერა რომ მე რამე კი არ მჭირდება კაცო პროსტა გაშეცვალე პასვორდი რა კარგი ალგორითმია ხო ეგრევე კარგია ნუ აი რა ბედნიერება არის და ეხლა რომ უნდა გადახვიდე რომ შეცვალო იქვე გეუბნება რომ არ გინდაო არ გადახვიდე არსად აქვე ბმული არისო ამას დააჭირეო და აქვე შეცვალეო და ანუ მართლა დრო რო არ გაქვს რომ ცოტა მეტი დაფიქრდეთ მეტი ყურადღება მიექციო რა გადარბენას და შევედი ამაზე რა და აი შევედი ჩვეულებრივი Facebook-ის გვერდი არის რაღაცები და რო შემყავს პასვორდი აი მანდ დავეჭვდი რა იმიტომ რომ პასვორდი რო შევიყვანე არ შემიშვა აი მანდ დავეჭვდი რომ რაღაცა ხდება რა არა ხო ვიცი ხა რომ რა იუზერი და პასვორდი მეკრა და აი მანდ დავეჭვდი რომ მეთქი რა ხდება და გადავამწმენ რა თქმა უნდა ხო ეგეთი რაღაცა არის შემთხვევა მეც ქონია კი და საკმაოდ აქტიურია და მე მომიწია და ამ პასვორდების არ გადავედი მე ანუ ძალიან ისე რა გაგაჩერა რა მომენტში დაფიქრდი ალიკოს შეხვდა ჯერ ერთი ეგეთი ინფორმაცია რაღაცნაირად აი ეგეთი ტიპის მესიჯები რომ მომდის ადრე არა ეხა ბოლო პერიოდი რა რომ აი პაროლი გაგიტეხეს 3 წლის წინამდე მესმის ანუ აკაუნტი გაგიტეხეს რაღაცა ის არის quick action-ია საჭირო სასწრაფო urgency არის ანუ როგორც წესი ეგეთის გამოვიმუშავე habit რა ქცევა რომ მაგას არაფერზე არ უნდა ვიმოქმედო რა და მე უკვე შესაბამისად აი ეს გადარბენის кейსი როდესაც მოყარა მან ანუ ავტომატურად არაფერს არ შვები და მე უკვე რომ დაწყნარებულზე ნახულობ ან ღამე ან მეორე დღეს ლინკს უყურებ, მეილს უყურებ, ბევრ რაღაცას უყურებ რა. რეალურად ესეთი კიბერჰიგიენასაც შეეხო ოღონდ საკუთარი გამოცდილებიდან და რაღაცა ლოგიკური მსჯელობით მიხვედი რომ ის არ უნდა გააკეთო. ანუ მარტო ბარათის მონაცემის გადაცემა არ გიცავს კიბერ საფრთხეებისგან. ეხლა მოდი კონკრეტულ кейსებზე ვილაპარაკოთ. ყველაზე რთული кейსები ვთქვათ. ჩვენთან გავრცელებული ალბათ ჯობს ხო? ჩვენთან გავრცელებულიდან დაწყებული ახლა მარტო ჩვენ რო არ შევიყვანთ მაგაზე არ არის ხო
გახსოვს კიდევაც ახლა 3 წლის წინ იმხელა ბაზა მოიპოვა კიბერ თაღლითებმა ვისი ბაზა გატყდა? Google-ის მომხმარებლების პაროლები იყო გაჟონილი მილიონობით მომხმარებლები, პაროლები მისამართები და ზოგს ბარათები პროტოკოლებში გამოსწორებული. შევხედავთ, რომ მარტო ჩვენ თუ ესე ტანკში ჩავშდებით, ის იქნება, რა ქვია, სრულად დაცული ვიქნებით, მაგრამ მეორე ნაწილი არის, რომ მოდი კონკრეტულ кейსებზე, ანუ კონკრეტულ შემთხვევებზე ვილაპარაკოთ და ამ შემთხვევებისგან ჩვენ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ რა. ანუ რა არის უმაღლესი სტანდარტი? მე შენ მოყვები უმაღლეს სტანდარტს, მე ცოტა შევამსუბუქებ. გიორგი მე იტყვის კიდევ უფრო. ანუ მაგ კიბერსაფრთხეებს სანამ გადახვალ, ერთი კითხვა მაქვს უბრალოდ რახანც ამ დარგის ექსპერტი ხარ, მაინტერესებს გუცნობის მოყარეობის გამო, აი საქართველოს მაგალითი რო ავიღოთ, რამე კვლევა თუ არსებობს, რომ ჩვენი მოსახლეობა, ან არ ვიცი რეგიონის, ან სხვა ქვეყნების, რა დონეზე ვართ კიბერ უსაფრთხოების ცნობიერების, ანუ ეს საკითხი გვესმის და წინ მიდის თუ უკან მიდის, ალეკომ რა თქვა 2018 მაგაზე ლაპარაკი დავიწყეთ. ანუ მე არ მგონია რომ ბევრი ვიღაც ლაპარაკობს ამ თემაზე დღეს ჩვენ ქვეყანაში. ყოველ შემთხვევაში მე არ მხვდება კურსში და რამე იცი მაგაზე? ბევრი ახსნა არსებობს და მათ შორის ალბათ კულტურული თავისებურობაც. ხო. ჩვენ თახო ღიად არ საუბრობენ იმაზე, რომ სადღაც გადავიდა ვებ გვერდზე, რომელიც აღმოჩნდა ყალბი და იქ შეიყვანა საბარათე მონაცემები, იმიტომ რომ ეხავს. ხო, ოკეი. ხო, რაღაცა ხო. ვიღაცა არა ეხა, იმიტომ ვახსენე ეხა, არ არის მარტივი საკითხი. პორნო საიტზე რომ მოგაწვება, ხო? ანუ როგორი რაღაცა, იცი რომ როდისმე სადმე თუ ნამყოფი ხარ, უკვე და ვიღაცას ხوار მოუყვები, გიტყდება, მაგრამ ცხენია, რომ ეხა ვიღაცასთან მიხვიდე და დახმარებად, ხო? რატო და იმიტომ პორნო საიტზე ვიყავი შესულიო, აი ნუ ძალიან ნერვი. სტატისტიკა როგორ წარმოადგენს? ბავშვების ნაწილი არის მან რა არასრულწლოვანი, მაგრამ ყველაზე საერთოდ ნერვი ულობს მე მაგ საკითხთან დაკავშირებით. და რაღაცა ეს ანუ ჩვენ კარგად ვართ ეხლა ცუდად ვართ. აი ალეკომ რო დაიწყო ლაპარაკი მაგალითად მაგ თემაზე 2018 წელს უბრალოდ ასოციაციამ იმის მერე გაუმჯობესდა სიტუაცია. რამე ვიცი თუ სტატისტიკა როგორ იქნება? რეალური შემთხვევებისგან, რომელიც არის გაცხადებული. ოკეი. თუ არის 20 ადამიანი, რომელსაც მსგავსი შემთხვევა, ვიღაცამ გამოსძალა ინფორმაცია. შეიძლება თვითონ გააზიარა და უფიქრებლად ეს ბარათის მონაცემები. გადავიდა ბმულზე, შეიყვანა პაროლი, შერცხმა, ის არასდროს არ წავა საბარათალთან და არ იტყვის, რომ მე მსგავსი რამ შემემთხვევა. იმიტომ რომ ასე არ იქცევიან, ჩვენ არ გვაქვს კარგი სტატისტიკა. ეს ყველგან არ ვიცით, მაგას ამბობ. არ ვიცით. ხო, ოკეი. არ ვიცით, თუმცა არის კომპიუტერული ინციდენტები, ზოგი მაინც მიდის და მეორე ნაწილი რომ წვიცოდეთ ესეც რა, ინგა. უარესად არ ვართ ალეკო. ვიცით, ჩვენ ყოველ წელს მიმართავთ კონკრეტულ უწყებას და ვიღებთ ინფორმაციას და ვადარებთ წლიდან წლამდე. აი, ეგ მაინტერესებს. მე მივდივართ განვითარებულ გაცხადებულად განვითარებულ ქვეყნებთან, ხო არის მაინც გრადაცია, ხო? ვუყურებთ სტატისტიკა და მოსახლეობის რაოდენობაზე საერთოდ არ ვართ ცუდად. ოკეი, ეგ მაინტერესებს. ანუ ძალიან დრამატული სიტუაცია. არ გვაქვს ძალიან დრამატული სიტუაცია და ბოლო რამდენიმე წელი ამაზე ჩვენ ბევრ პლატფორმაზე ვსაუბრობთ, იქ თქვა ტელევიზიითაც, ციფრულ მედიაში, დავდივართ სასწავლო დაწესებულებებში და კიბერჰიგიენაზე ვსაუბრობ და ის მაინც უნდა წაიღოს ჩვენგან აუდიტორიამ, რომ კარგი პაროლი და ხას ინფორმაცია არ მისცე. აი ეს ელემენტარული მაინც ნიგერიელი პრინცის მიერ მიღებული წერილი უკვე სასაცილოა. ხალხი მოდიოდა მახსოვს ბანკში რომ მუშაობდი, ხალხი მოდიოდა სრული სერიოზულობით და გაოცებული უყურებდი რაღაცა ჩამოყალიბებული პიჯაკში ხალხი მეუბნებოდა მეილი მივიღე უნდა გავუგზავნო ჩემი ანგარიში პრინცი მიტოვებს ეხა მეორე მაგას გავცხო ეგ არის უზრუნველყოფა რო აღარ მოხდები მაგინაში ეს კარგია გიორგიმ რაც იკითხა რომ ეს კარგია რომ ფიშინგზეც უკვე რაღაცა ის ხალხი რომ კარგი რა ფიშინგი აღესე როგორი ჯერა მარტი ფიშინგები არის ხო ანუ ნომრიდან გირეკავენ რომელიც იცანი რომ მათ შორის ფინანსური ინსტიტუტის სახელით მისი ნომრით გახსოვთ რამდენიმე წლის წინ იყო გავრცელებული ადრე თუ ეხა AI-ის შექმნილი მესიჯები და AI-ის ხმა
იყო არაქართული არაქართულად გელაპარაკება გამართული ქართულით AI საფრთხეები ეს კიდევ სხვა არის მაგრამ ფიშინგზე თუ მივალ ფიშინგთან და ფიშინგამდე რა არის ფიშინგი მაინც ხო ვიდეოზე ვიკითხეთ ფიშინგთან განმარტოებული მოდი ესე ვთქვათ კიბერსაფრთხეზე როდესაც საუბრობთ ხო ორი მხარე არის მოწყვლადი არის მომხმარებელი რომელიც ნაკლებად გათვითცნობიერებულად შეიძლება ჩავთვალოთ ამ შემთხვევაში და სისტემები ხო ანუ Google თუ გატეხეს ანუ Google-ის ინფორმაცია თუ წამოიღეს Google-დან თუ წამოიღეს password-ები რომელიც დამახსოვრებული იყო აი Chrome-ში რო ვამახსოვრებთ რო გთავაზობთ რომ ბროუზერში საძიებო სისტემაში ან ბრაუზერი ან აპლიკაციაში როდესაც გთავაზობთ ხო არ გინდა რომ შეინახო Safari არის მაგალითად iOS-ზე Android-ზე არის და რას ვაკეთებთ ვინახავთ რა პაროლებს არის ნახავ რატო არ ინახავ ეხლა უამრავი არ ინახავს და კარგი კაცრი გავიგე მაგრამ ვიღაცები ხო ინახავენ და მანდ დაცვის ერთი ნაწილია რომ მომხმარებელი და მეორე ნაწილია რომ სისტემები ანუ სისტემა შეიძლება გატყდეს აქედან გამომდინარე მარტო იმას მივაქცევთ ყურადღებას რომ ჩვენ რო შევინახეთ იქ ჩვენ ბევრი კარგი ის ქონდა რა ქვია უსაფრთხოების ზომა ქონდა ეხლა ისინი რო არის რო ტელეფონებზე რამდენიმე ვნახე ახლა ახალგაზრდებთან მიმართებაშიც ვნახე რომ password-ი არ უდევთ რა ან უდევთ ის რა ქვია 222 მე ძალიან ცუდად ვიქცევ და ვაკვირდები ყველა სტატისტიკას ვაგროვებ რომ ის რო შეყავს 1-იანი 2 სტატისტიკას ვაგროვებ ვინ როგორ იქცევა მნიშვნელოვანი რომ ტელეფონზე იხლა ახალი ქცევა შეიძინა ტელეფონებმა რომ რაღაცებს არ გაყენებინებს მაგალითად mobile banks არ დაგაყენებინებს თუ ტელეფონზე არ გიძევს ციფრულ საფულესაც ვერ გამოიყენებ თუ არ გაქვს Google Wallet და Apple Wallet ვერ გამოიყენებ თუ არ არის გაყენებული და ანუ რატო გვჭირდება რომ ტელეფონი უნდა დავიცვათ კომპიუტერზე არ დავტოვოთ ჩართული და ღია და როდის შეიძლება ეს გადაიქცეს სისტემური რისკი ანუ სისტემური რისკი როდის შეიძლება სისტემური რისკი ხდება ძალიან ისეთი სახელია ცოტა ისეთი ტექნიკური ჟარგონია მასშტაბურობაზე ამბობს ალექს გულისხმობს მასშტაბურობას როდის ხდება ეს ტოტალური რისკი ჩემი მოწყობილობა როდესაც არის კომპანიის ნაწილი ხო ანუ სამსახურის ლეპტოპი მაქვს რომელსაც გარდა გარე სამყაროსთან ასევე კომუნიკაცია აქვს სერვერთან და სხვა ესე ვთქვათ სხვა ადამიანების კომპიუტერებთან ან მოწყობილობებთან რომლებიც შიგნით არის ეს არის სისტემური რისკი როდესაც მე ღია მაქვს ყველაფერი გავრცელებაზე როდესაც საუბრობ პირველი დავიწყოთ იქიდან რომ დღეს ძალიან ცოტა რაოდენობის ადამიანი მოიძებნება რომელსაც მკაცრად განსაზღვრული აქვს რომ აი ეს არის ჩემი სამსახურებრივი კომპიუტერი smartphone და ეს არის პერსონალური. შეუძლებელი იყო და სახლიდან უბრალოდ ნახევარი ყველაფერი გვაქვს აქ. ხო? ოკეი. პირადი, პროფესიული და ასე შემდეგ ყველაფერი მაქვს თავმოყრილი ამ ერთ smartphone-ში. კი ბატონო. ყველა სისტემები დაკავშირებული 12 სხვადასხვა email account-ის ანგარიში აქვს მაქვს ჩაშენებული სოციქსელები ინტერნეტ ბანკი ყველაფერი მაქვს დღეს დღეს ადრე თუ სახლიდან მანქანის გასაღების garaშე და საფულის garaშე არ გახვიდოდი დღეს შებრუნდები ტელეფონი თუ დაგრჩა ანუ ფაქტობრივად ჩვენი ფიზიკური და ვირტუალური ცხოვრების განუყოფელი ნაწილი არის ეს ამით ვპასუხობთ ID-ც გახდა ჩვენ ID-ც არის კი სხვადასხვა მაღაზიებში ლოიალობის ბარათებით ჩვენ გადმოტანილი გვაქვს და დღეს ელექტრონულ საფუძვლებში ფაქტობრივად ჩვენი ფიზიკური და ვირტუალური ცხოვრების განუყოფელი ნაწილი არის ვერიფიკაციას გავდივართ ამით გარდა იმისა ძალიან ცუდ რაღაცებსაც ვაკეთებთ მაგალითად სამწუხაროდ ან შემოწმოთ თუ გინდა თქვენ ბევრ მინახავს რომ ელფოსტის პაროლები ნოუთებში აქვს ჩაწერილი სხვადასხვა ბარათების პინ-კოდები აქვს ჩაწერილი ანუ ესეთი ინფორმაცია რომლის ერთობლიობით მოპოვებით ძალიან მარტივად შეიძლება რომ იქიდან ნავთი ონლაინ შეძენა განახორციელოს ესეც პასუხი იმაზე რომ
რატომ უნდა მქონდეს დაცული? იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონფიდენციალური და სენსიტიური ინფორმაცია ან მაქვს უკვე განთავსებული, ან შემიძლია ტელეფონით გავიგე. აი ეს არის მარტივი წესი დავახსოვთ. წეგან ამბობდი რომ აი რაღაცნაირი კიბერსაფრთხეები არსებობს რა. კიბერსაფრთხეც არ მომწონს რა ბიჭო რაღაც. გეტყვით რა იგულისხმება ამაში და მე რაღაცნაირად შემილია რომ დავაჯგუფო რომ აი ადამიანს ესე ალექს შენ აი ეს კიბერსაფრთხე გიტევს. ორივე ქონდათ ფიშინგის შემთხვევა ქონდათ ორივე. უბრალოდ შინაარსობრივად სხვა კონტექსტი მცდელობა იყო. კი, დავარქვათ რომ წარუმატებელი მცდელობა იყო. რატო ახსენეთ ფიშინგი? ფიშინგი რა არის? ეს არის მოტყუებით. ხო. რაღაცა ინფორმაციის გამოძალვა. ფიშინგი ერთი. ფიშინგი. კაი. ფიშინგი სხვადასხვა ტიპები, სოციალური ინჟინერიის ერთ-ერთი სახეობა არის. ბოლო 5-6 წლის განმავლობაში ყველაზე წარმატებული არის უკუგების თვალსაზრისით კიბერთაღლიცისთვის ფიშინგი. ოკეი. იმიტომ რომ ძალიან კარგად манипуლირებს ადამიანის სოციოემოციურ და ფსიქოემოციურ ფონით. ანუ ნიგერიელი პრინცი არის ფიშინგი. ნიგერიელი პრინცი არის ერთ-ერთი ფიშინგი. მაგრამ აი რაც ახსენე დასაწყისში რომ მივიღე ლინკი და სწრაფად შედი, სწრაფად შეცვალე, შენს ანგარიშზე საეჭვო აქტივობა არის დაფიქსირებული და მოდი დამიდასტურე რომ ნამდვილად ან ტრანზაქცია არ აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ ამ ჩვენთვის კარგად ნაცნობი კონტექსტი და კარგად ნაცნობი კონტექსტი რა არის? იქ მობილ ბანკში მილიონ გადარიცხვის ვაკეთებთ, ხო? კომუნალურებს ვიხდი და ასე შემდეგ. აი ამ კონტექსტის გათვალისწინებით შექმნილი ფიშინგები ადამიანი რო ეგება ამას კიბერთაღლითი, ანუ მის მიზანს აღწევს. ამიტომაც მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიები ვითარდება, ხო? თავდაცვითი შესაძლებლობებიც ვითარდება, ფიშინგს მაინც ყველაზე კარგი შედეგი მოვა კიბერთაღლითისთვის, იმიტომ რომ ადამიანი არის მოწყვლადი. კი ბატონო, სამი iPhone-ი ერთის ფასად მოვიძიო და არ გამომრჩეს მე შესაძლებლობა, მიდი უცებ გააკეთე და ანგარიშთან ხა არ გავიდეს. ხდება ხოლმე. ეს არის ერთი ტიპი. ან ერთი ტიპი არის ფიშინგი. კი. ინფორმაციის მოძიება. კი, მოტყუებით ინფორმაციის მოძიება ან სისტემაში შეღწევა ცოტა ნაკლებია. ძალიან აბსტრაქტული. არა, რეალურად ფიშინგი რატო არის წარმატებული? ვინც არის ობიექტი, ხო? თვითონ გასცემს იმ ინფორმაციასაც უნდა დაიცვას. ეს არის ინტერნეტ ბანკის მომხმარებელი პაროლი და ბარათის მონაცემები. კაი, ფიშინგის ის რო ახსნათ რა, ანუ კონკრეტული кейსი და მოდი ესე ვთქვათ, აკადემიურად რო ვთქვათ რა. ანუ სოციალური ინჟინერია არის ფიშინგი? სოციალური კომუნიკაციის სახეა. სოციალური ინჟინერიის ძირითადი ესე ვთქვათ არსი რა არის, რომ ადამიანის მოწყვლადობით, იმიტომ რომ ემოციური არსება არის, იმიტომ უნდა რომ მომხმარებლის ადამიანის ესე ვთქვათ, ხო, მომხმარებლის სისუსტე გამოიყენოს ბანკის, იმისი ტელკოს, მაღაზიის, სადმე თუ არის დარეგისტრირებული ამის სისუსტეს მომხმარებელი სად არის სუსტად მაგას ნახულობს და მან ისა ცდილობს რომ ეგ გამოიყენოს რომ ინფორმაცია წამოიღოს. კი, სოციმედიაზე ვსაუბრობთ რომ ღია აქვს ეს პროფილი. დღეს რამდენს აქვს ღია პროფილი და რო ვიკითხეთ რომ რატო არის ეს პრობლემა? იმიტომ რომ შენთვის საინტერესო კონტექსტი გაიცნოს და აქედან გამომდინარე კარგი ხარისხიანი ფიშინგი გამოგზავნოს. ეხლა მოდი არა, ერთი წამით მეორე ნაწილზე გადავიდეთ რა. სოციალური გვერდი თუ არა გაქვს ღია, ყველაზე მაღალს გეტყვი, მაღალ სტანდარტს რო ამერიკის საელჩოში ვეღარ გადიხარ იმაზე რო საუბრებაზე და მაგის ქვედა ლეველებს, ანუ ქვედა მხარეებს ვიტყვი რა. ზოგიერთი მაგალითად ღონისძიებაზე ბილეთს რო ყიდულობ, ის რო დაგჩეკოს, რო შეამოწმოს შენ, ისე გეუბნება რომ შენ პროფილზე შემიშვიდე დამათვალიერებინეო. ანუ ყველაზე მაღალი სტანდარტი არ მქონია რომელი გწმობს, მაგრამ ღონისძიებები სადაც ადამიანის წინასწარ შემოწმებას ახდენენ, ასაკის და რაღაცა მისი ინტერესებიდან შეიძლება და ამ მიმართულებით გთხოვენ რომ ღია უნდა გქონდეს ეს გამოსავალი. მაგაზე პასუხი იცი რა არის, რომ ეს არის დროებითი მდგომარეობა. მე რომ ამერიკის ვიზაზე გავედი, ერთი კვირა გავხსენი, თუ ორი კვირა და დავხურე ყველაფერს. ზუსტად, აი ეს არის პასუხი.
და ის უნდა გვახსოვდეს ან თუ ღია გვაქრში რო არ განვათავსოთ მაინც და მაინც ისინი რა ქვია მატრიკული და ფორმატი ცხოვრა მე დღეს მე ეს ხასიათზე ვარ და რაღაცები რო არ თქვა თუ ღია გაკ პირველი ის უნდა გაიაზროს ყველამ რომ ის ინფორმაცია რასაც აზიარებს ხომ შეიძლება მის წინააღმდეგ იყოს ბანალურად იყოს გამოყენებული დღეს თუ არა ხვალ ამიტომ როგორ ეკითხებიან ხოლმე მე ზუსტად ვხვდები რომ ერთ ხარეზე ვარ უბრალოდ შინაარსობრივად აქ მე მგონი უფრო მნიშვნელოვანი არის რომ თქვათ რომ თუ გიდებს ეს ინფორმაცია და ვიღაცამ ამ ინფორმაციით მოგაკითხა რომ იცი რა აი ეს რა ქვია მე კლინიკიდან გირეკავ და ეს რა ქვია აი შენ დიაგნოზთან დაკავშირებით დაზუსტებები მაქვს და დაკავშირებით მინდოდა რომ რაღაცა და ეს ინფორმაცია მანდ როდესაც ღია სოციალური ქსელის გვერდი გაქვს Facebook-ზე, Instagram-ზე, სადაც გამოდებული გაქვს ეს ყველაფერი არ უნდა იყავი ცოტა უფრო ფრთხილად რა ამასთან აიღო შენ თავზე თუ იმას ვეუბნები ანუ ეს მაინც და მაინც მომხდეთ კი რომ ყველამ დახურეთ და ყველას სოციალური ქსელი გაახდეთ პირადი გვერდში არ ვითხოვთ უბრალოდ ვამბობთ იმას ხო ცნობიერებაზე ვსაუბრობ ჩვენ ის გვახსოვდეს რომ ნებისმიერი ინფორმაცია ხო ვიდეო, აუდიო, რასაც ჩვენ გავაზიარებთ, შეიძლება ერთმანეთშიც გავაზიაროთ, ჩათვალეთ, რომ ეს უნდა მიუდგეთ, ეს რო გახდეს საჯაროდ ცნობილი. მე რამე ზიანი მომადგება? აი ეს უნდა გვახსოვდეს, როდესაც იგივე ჩეთებში, მესენჯერებში ვაზიარებთ ინფორმაციას. ნაგზავნი ჩეთებში, მესენჯერებში. ფასვორდზე ვილაპარაკეთ რა. როდესაც აყენებ პაროლს. კი, მომადგება ზიანი. მოდი დღეიდან ნუ არა, ეხა ეგ ძალიან ისეთი ყველა კატეგორიის ინფორმაცია არის გაითვალისწინეთ. იმის რა ქვია, ეხლა თანიმეებშიც არის, სოციალურ ქსელებზე რო ვლაპარაკობთ, ვილსებშიც არის ეხლა რომ ვიღაცა როზის და მაგრა ხარხარებს რომ იმაზე რა ქვია 64-ის კარიბჭესთანო ბოლო შემოწმება იყო ანუ ძალიან ვიწრო სამეგობრო ჩათის გასაჯაროების მერე და ეს რომ უკვე ჯოჯოხეთის კერობიდის მეგობარი და იმას რო უყურებს რომ აი იმასაც გაუსაჯაროვეთ და ხდება სიცილით რა ანუ ხო ეგის ადგილია რომელიც ესეთი რა ქვია პრივატული სიმღერა როგორი პონტია იცით სამეგობროს ჩატი რომ აი რაღაცა ხა ჩვენ ოთახში რო ვზივართ რა ერეებს ვლაპარაკობთ ხო იცი და იგივეა უბრალოდ ჩვენი ბავშვობა, ანუ ჩვენი ეს რა ქვია, თინეიჯერობის დროს, ხო, ფოტოებიანი ტელეფონები რო არისო, რაც გინდა იმას ვაკეთებდით, ხა დაახლოებით ეგ არის. BlackBerry-ები უნდა შეგვენარჩუნებინა. ეს რეალურად ესეა. ანუ პირველი შევთანხმდეთ იმაზე, რომ თუ ინტერნეტში სოციალ მესენჯინგის პლატფორმებზე რამეს ვაზიარებთ, უნდა ვიფიქროთ, რომ ეს რო გამჟღავდეს მე არ უნდა მომადგეს ზიანი, არ უნდა შემწყვეს და ამით მე სხვამ არ უნდა დამაშანტაჟოს. აი ესეთი მარტივი წესი. რაც შეეხება პაროლებს. როგორი უნდა იყოს პაროლი? გეტყვიან რომ რთული, ახლა რთული პაროლის უკან რას ნიშნავს რთული? ადრე რთული პაროლი ითვლებოდა 8 სიმბოლოსგან შემდგარი პაროლი. რამდენი წლის წინ? ანუ რიცხვები რო ყოფილიყო, 8 ციფრი რო ყოფილიყო, კარგი. 100 რიცხვი და სიმბოლო. და კარგი იქნებოდა რომ რიცხვი და სიმბოლო. მეტობის ნაკლების ნიშანი დიდი და პატარა და დიდი. ეს ითვლებოდა კარგი სტანდარტი ძლიერი პაროლისთვის. მაგრამ 8 სიმბოლო. ტელეფონზე ცეკ დავაყენო? ტელეფონი რის საშუალებასაც გაძლევთ, ვერ დააყენებ 8 სიმბოლოს. რა შესაძლებლობა არის? ნუ პირველი რომ ბიომეტრია ითვლება. ბიომეტრია ხო? ანუ თითის სახის ანაბეჭდი, მაგრამ ესეც ყველა შემთხვევაში არა. თუ გინდათ ამასაც ცოტა ბოლოსკენ ვისაუბროთ. კი, მაგრამ ანუ ბიომეტრიის იქით ხო არის რომ ეხლა სადღაც თუ 4 ნიშნას ვთხოვს, ეს 4 ნიშნა არ უნდა იყოს დაბადების წელი. შენი დაბადების წელი
პარტნიორის დაბადების წელი, შვილის დაბადების წელი და ასე შემდეგ. ადვილად გამოცნობადი რიცხვები. არც 4 ერთნაირი მიყოლებით, ერთიანები, ორიანები, ოთხიანები და ასე შემდეგ. მოგეთ მიყოლებით ერთი და იგივე ციფრი არ უნდა იყოს. და უკუღმა აი 4 3 2 1 რო დავაყენო. ეს ძალიან ესეთი ბანალური კომბინაცია არის და ადვილად აბა რაღაც მოვიფიქრე ადვილად გამოცნობადი რაღაცა ჯვრის ნიშანი არ უნდა იყოს როგორც მერტმა დაგვიფაროს. ხო, ზოგი იყენებს ადვილად გამოცნობადი. შეიძლება იყოს მიყოლებით, შეიძლება რაღაცა ნიშანი და ასე შემდეგ. იგივენაირად თუ და ეს წერან ახლა 8 სიმბოლოზე ისე თქვი რომ ადრე იყო 8 სიმბოლო იქნებოდა ძლიერათო და ეხა ეგ ადრე რახანც ეგ იყო ანუ ეხა რაღაც სხვა არის ეხა 38 სიმბოლოზე არის ასულები ვიპოვე ძალიან კარგი გამოსავალი ვიპოვე რა გეტყვით გამოსავალს მოიცეთ 8 სიმბოლოზე ავიდე 8 სიმბოლო უნდა გქონდეს და კიდე ორმაგი ვერიფიკაცია უნდა გქონდეს რა და აუთენტიკატორები უნდა გააკეთო აი ეგ არის ანუ რა დარჩა და რა შეემატა სწორი სამბოლო არის კარგი სტანდარტი ჩვენ ხო ვსაუბრობთ ახლა კარგი სწორი როგორია რო იკითხე ხო ჩვენ თუ ალექსმა იკითხეთ სწორი როგორია არსებობს რაღაცა ჩარჩოები რომელიც კარნახობს კარგ სტანდარტს ახლა უცებ არ გვაფიქრდება ეს კარგი სტანდარტები მოდის იქიდან გამომდინარე რომ ეს 8 ძალიან მარტივად და სწრაფად გატეხვადი გახდა. განვითარდა ტექნოლოგიები, კიბერთაღლითებმაც მოიფიქრეს მაიმუნობები, გაუმჯობესეს მეთოდები და ძალიან ადვილად ხდება 8 სიმბოლოური ფასვორდი. შევთანხმდით ესე. დადგა იმის აუცილებლობა, რომ უნდა გავართულოთ. ეს გავართულოთ რას ნიშნავს, რომ 12 მაინც უნდა იყოს. მინიმუმ. ეხლა ნახეთ. ხო, ოღონდ ხა ჩვენ კომპანიებზე ალბათ არ ვისაუბრებთ, კერძო პირებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ყოველდღიურად კარგი იქნება რომ კონდეს ნუ ეს 12 თქვეს, იმიტომ რომ უკეთესია ცოტა უფრო მეტი ცდელობა, ტექნოლოგიური შესაძლებლობა და დრო სჭირდება, იმიტომ რომ იმისთვის რომ გატყდეს 12-იანი. მინდა რომ შევცვალო. ხო. ეს უბრალოდ ხა ზოგი ამბობდა რომ 12 რანაირად უნდა დავიმახსოვრო, ძალიან მარტივი გამოსავალი არის ფრაზა. მაგალითად ფრაზა, რომელიც არ უნდა იყოს ლექსიკონის სიტყვა, რას ნიშნავს? ინგლისურ ენოვან ლექსიკონში ეს სიტყვა არ უნდა იძებნებოდეს. კაი, რას მეუბნებია? ძალიან მარტივია, ხო, ვეფხის ტყავს რაღაცა ფრაზა აიღე, ქართულად და ლათინურად დაწერე და ბევრად კარგად ხარ ვიდრე 8 სიმბოლოი არის. ერთხელ ცვალე და ეს ფრაზები და მე დამოვიწყდება ეხლა. რამდენ რაღაც არა ადგილაც მაგრამ ლექსი რო ავარჩიოთ და პირველი მეორე მიუხვეთ რა და ეხლა ისეთი ფრაზა არჩიე რომ 30-მდე ჩამოვთვალო, სადაც მაქვს მომხმარებლის სახელი და პასვორდი და ანუ 6 თვეში ერთხელ 30 ადგილას რო შევიდე და პასვორდები შევცვალო და ახალი ფრაზა დავიმახსოვრო და მე სადმე შეცვლილი არ მქონდეს და ბოლო 2 წლის განმავლობაში რა ფრაზები მაქვს გამოყენებული ეგენი მახსოვდეს და მე კიდე გადავიდე და ანუ რაღაცა იმაზე გადავდივარ და ეს სავალალო დახატა ვითარება. ხო, არა, მეც ეგრე მგონია. მულტიფაქტორი ახსენა. რატო საიდან გაჩნდა ეს მულტიფაქტორი? თქვა რომ ეს არის მომხმარებელზე, ანუ user და parolis გარდა კიდევ ერთი BG იმისთვის, რომ ამ ანგარიშების, სოციმედიის ანგარიში იქნებათ მეილი თუ WhatsApp-ი თუ რაც არის, უსაფრთხოება გავაძლიერო. ალეკომ რას ვქოცე? ალექს თქვა წერან ეგ რო გავითვალისწინოთ, ხო? თუ 8 სიმბოლოიანი ყენია და არ ვიცი, გაზარდა 10-მდე, მაგრამ მაინც ფიქრობს იმას, რომ აი დღეს რო ისაუბროს 12-იანი არის მინიმუმ და ვაი და რამე დამემარცხოს და ადვილად გამოიცნონ. დამატებითი შრე შემოვიდა. ეს შეიძლება იყოს ერთჯერადი კოდი ხო OTP one time password-ია ხო ერთჯერადი მხოლოდ ერთი გამოყენებისთვის და ძალიან შეზღუდული ესე ვთქვათ სიცოცხლის ციკლი აქვს ამას შეიყვანე ის უკვე ვარგისი მეორედ არ არის ან ასევე სხვადასხვა ავთენტიფიკატორები როგორც მაგალითად Google Authenticator არსებობს კიდე სხვადასხვა უსაფრთხოების მოწყობილობები რომელიც ძირითადად ისეთ ორგანიზაციებში არის სადაც სერვერულ და კორპორატიულ ქსელს იცავენ და იქ უკვე დინამიურად გენერირდება და ყოველ ჯერზე უნდა შეიყვანოს მაგრამ ერთი სიტყვით აი ეს კიდევ ერთი ბიჯი გაჩნდა იმის საპასუხოდ რომ ადვილად რომც გამოიცნად თავაზობ რომ 8 დავიტოვო ის ჩემი 8 სიმბოლო არ დაიტოვო მე ვერ გეტყვი მე ვერ შეიძლება გითხრა ახლა კიბერჰიგიენაზე კიბერუსაფრთხოებას გადაგებთ და იდეა შენ რას თქვი ანუ მაგას ვიმეორებ რა რომ ვიტოვებთ 8 სიმბოლოს
ну кай 9-მდე ვზრდით. არა, გიორგი, არ ვიტოვებთ 8 სიმბოლოს, იმიტომ რომ ეს 8 სიმბოლო ძალიან ხშირად არის გაიხსენეთ ინტერნეტ სერვისი, ვისაც დაგიყენებიათ და 1-დან 8-მდე ან 8-ვიანი და ასე შემდეგ. ბევრი ამას იყენებს. ანუ გადავხედოთ ამ მიდგომას. გავზარდოთ 10-მდე მაინც გადავდეთ. 10-მდე მქონდეს ახლა. არ მქონდეს 1-დან 5-ით წეღან რომ ფრაზა მოვიფიქროთ რამე. ანუ აი 4 ციფრი მქონდა პინი და ეხლა შევცვალე და გავაკეთე 12. სად? ტელეფონს. 12 ციფრიანი პინ კოდი და ბიომეტრია ხო, ბიომეტრიით ხო შევდივარ ახლა. თითის ამბეწითაც შევდივარ და სახის ამოცნობითაც და თუ ამან არ იმუშავა, მარტო მაშინ უნდა შევიყვანო რა და ახლა მიხარია რომ ექცევა შევაცვლებდი და არა, ანუ ამიტომ ეხლა დავფიქრდი რა, რომ ანუ მარტო იმ შემთხვევაში ვერ ვიყენებ, როდესაც ახლა სახე ვერ ამოიცნოთ, ხელზე ხელთან მანი მეგეთა და ასე შემდეგ და მერე მაინც მომიწია. მე რას რისკს ხედავ, იცი ამ ჩვენ საუბარი ხო გახურდა რა, იქ რა არ დააყენოთ რა პაროლი 10-ზე თუ ფრაზაზე გადავიდეთ. რა რისკს ხედავ, გულწრფელად გეუბნები რა, რომ ეს თემა ისეთია მიმართულება, რომ შეიძლება რა პარანოიაშიც გადაიზარდოს, ხო? იცი რა, პარანოია ხო? ანუ ჩვეულებრივ ცხოვრებაში ვამბობთ, რომ პარანოიაში ვართ. ანუ ჯიბით როცა არ დაგაგ, ხო კომფორტი არის, რომ შენი ფული მთლიანი ატარო, შენ ქეში ხო არ გიდოს ალბათ საერთოდ. ანუ რაც გაქვს ეხლა, რატო არ ატარებ ჯიბეში ქეში? არა, ქეშის ტარება კიდე სხვა რაღაცაა. რაღაც პარანოიაზე გეტყვი, $10,000 არა, $10,000 არა, რა თქმა უნდა, რატო გეტყვი პარანოია რატო ვიგულისხმე რა, ანუ მე ნაწილობრივ გეთახმები და გეტყვი რა. არსებობს რაღაც მინიმალური სტანდარტი, სახლიდან რომ გამოდივარ, კარებს ვკეტავ. კი. მაგალითად, მაგრამ მე მყავს ერთი მეგობარი, მანქანას კეტავ, როცა გამოდიხარ? მანქანიდან? აი მე გეტყვი ჩემი პარანოიას რას ვეძახი გეტყვი რა. არასდროს ცხოვრებაში, მანქანაში არაფერს არ ვტოვებ. სალონში. და მგონია რომ ეს არის გადაჭარბებული. ინდონეზზე მაქვს ეს და ჩემი 90-იანების წარსულის ბრალია რომ ინდონეზზე მაქვს ეს ამბავი რომ რაღაცა რომ დამიტოვებია, საიდანაც მოუბრუნებულ ვარ და ამიღია და მე წამოსულა. არ არის საჭირო, არ არის დღეს ახლა ჩვენ ქვეყანაში ეგეთი მდგომარეობა, რომ მე არ ვლაპარაკობ, ის არ წარმოიდგინე ნოუთბუქი გაშლილი კი არ ვიძახ. არაფერს არ ვტოვებ. ფიზიკურად არაფერს სალონში არ ვტოვებ. ეს ახლა მარტო საქართველოს პრობლემა არ არის, ამას ვეძახი მე პარანოიას, ვთქვი. კიბერუსაფრთხოებაზეც იგივე მინდა და მე თქვა რა რომ რაღაცა მინიმალური სტანდარტი უნდა დაიცვა, მაგრამ ანუ გადაფსიხება არ არის ახლა საჭირო რომ რაღაც ვებხის ტყავსანი დავაყენო პაროლად, რა რომელიც მე მალუწება ყოველ ჯერს რა. გადაფსიხება რას ნიშნავს? შეიძლება პირველი რეაქცია ქონდეს ამაზე, რომ ვაიმე ეს 8 სიმბოლოიანი რომ არ არის საკმარისი, მაგრამ მე მიდიხარ იქამდე რომ რაღაცა შრეები უნდა შევქნა, რაც ალექსმა თქვა. კი, გავიგე, მაგრამ მანდაც ბიომეტრია რაღაც არ დავტოვებ. მომხმარებლისთვის რომ უფრო მისაღები იყოს. ანუ მოდი შევაფასოთ ესეთი მარტივი რაღაცები რა. რაზი აქვს შენ ტელეფონს წვდომა? ანუ თუ შენ ტელეფონს აქვს, ჩემ ტელეფონს წეღან ხო თქვით ყველაფერზე. გავიგე, მაგრამ მოდი უკან რო გიყურებს რა, ანუ ეხლა მოდი ესე ვთქვათ. ჩემი მშობლები. მაგალითად, ხო? ანუ პენსიონერი. რომლის ტელეფონიც შეიძლება მართლა ეხლა ნუ რთულია რა, რთულია 12-იანი პასვორდი აყენე და ხო, მაგრამ იმას რაზე აქვს? თავის საპენსიო ბარაძე აქვს, ხო წვდომა. ანუ საპენსიო ბარაძე თუ აქვს წვდომა, შეიძლება ინტერნეტ ბანკიც, მობაილ ბანკიც აყენოს და ასე შემდეგ. იქ ეხა ეყენოს რა უფრო მარტივი შესვლის საშუალება გქონდეს, იმიტომ რომ ნუ შეუზღუდავთ რა ამ ადამიანს წვდომას. მეორე საკითხება მინიმალური. ხო, ანუ მეორე ნაწილი არის, რომ როდესაც საუბრობთ სამსახურის ლეპტოპზე, რომელსაც სახშიც იყენებ, ნება იმბოძე და დაიყენე რა. სწორი და ხო, ვებსაიტი დაიყენე რა. იმიტომ რომ ამითი მე ამ კომპიუტერით მე შედიხარ სერვერზე, აქ თუ ვირუსი გაგიჩნდა, ეს ვირუსი insiders threat-ი შეიძლება იქით გადავიდეს, მე იმას დაგიბლოკავენ სერვერს და კაი, თქვენ მეუნებით რომ ჯამირიცხეთ, ორი არ გაგიხსნი იმას სერვერს, რა გეტყვის და განვასხვაო, აი თავიდან ხო ესე წავიდე ხე ჩვენ ლაპარაკი, რომ ყველაფერი რაც დიჯიტალში ინტერნეტშია ჩართული არის რაღაც დასაცავი, მოკლედ რა. საფრთხე და დაცვის მექანიზმი თანაწონად გავხარ რა რიგითმა ადამიანმა რომ ყველაფერი რაც ჩართულია ინტერნეტში პოტენციურად და დიჯიტალ სამყაროსთან მიერთებული არის
პოტენციური საფრთხე, მაგრამ მათ შორის რაღაცების აქვს მაღალი რისკი, რაღაცებს დაბალი რისკი. მაღალი რისკი არის სამსახურის ლეპტოპი, მაგრამ მაცივარი, რომელიც ინტერნეტშია რატომღაც შეერთებული, მაგრამ არ ვიცი, ის არის დაბალი რისკი, იმიტომ რომ მაქსიმუმ რასაც მოიპარავ ჩემი ფიშინგის რა ვქო, კიბერთაღლითი არის რამდენი კვერცხი და რამდენი ქილა მაწონი დამრჩა მაცივარში, მაგას გაიგებს და მე შეიძლება რომ მომხდას. ხო, და მაგის გატეხვასთან დაკავშირებით, არავინ არ დაჯდება და არ გაუშვებს მაგის გასატეხ პროგრამას, რომელიც 4 დღე იმიწვალებს კვანტური პროცესორებით მაგ გატეხვაზე წავიდეს. გიორგის კვერცხები რო დათვალოს, ხო რა, მაცივარში გიორგის მაცივარში კვერცხები დათვალოს. ხო, და ძე აქვს თუ არა დღეს უკვე და იმეს რა ქვია, შეძლებს თუ არა რომ მიირთვას რაღაცა. დაუძმე მაგნა ხოლმე ეს კიბერფა. მე პარანოია ვახდენე უბრალოდ. მეორე ნაწილი არის რომ როდესაც შენ ხარ იმის რა ქვია, კონკრეტული მაგალითი რო ავიღეთ რომ Google-ის IT-ის თანამშრომელი, რომელსაც ყველაფერზე წვდომა აქვს, შეუძლია რომ პირდაპირ სერვერზე შევიდეს და cloud-ის ბექს უყურებს, ხო? ეხლა რო არ არის ადამიანები მუშაობენ სერვერთან, რომელიც ისიც დააყენე, password-იც დააყენე, ორმაგი ძლიერი აუთენტიფიკაციას დააყენე, ბიომეტრიასთან მიმართებაში, მაგალითად, თუ ინფრაწითელი არა აქვს, სახის ამოცნობიც არ დააყენო, მარტო თითის ამოცნობი დააყენე და ასე შემდეგ რა. ნება იბოძე და ისწავლე, იმეცადინე. ხო, იმედი მაქვს რომ Google-ში არ ამიყვანდნენ ეგ ჰიგიენა რო არ მქონდეს. ეგ Google-ზე როცა ვლაპარაკ, არა, Google-ზე ხო არ არის ეხა საუბარი. სამედიცინო ინფორმაციაზე ვისაუბრეთ ჩვენ რა. და სამედიცინო ინფორმაციასთან მიმართებაში ხშირად არის ხოლმე მარტო სამედიცინოზე რო არ გავამახვილოთ ყურადღება, მოდი ესე გავაკეთოთ რა, რომ სამედიცინო ინფორმაცია დადის ექიმებამდე და ეხლა მოდით ჩვენს გარშემო ვილაპარაკოთ ექიმების რაოდენობა, რომელსაც კიბერჰიგიენასთან მიმართებაში უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია რა. ექიმების პირადი ჩატები წარმოგიდგენია. ეხლა მარტო ექიმებზე არ გავამახვილოთ რა ყურადღება. არ გავამახვილოთ. მარტო რითეილზე გავამახვილოთ ყურადღება. ყველა ქსელური სუპერმარკეტი კიბერთაღლითი უკვე გავხდე. ერთი წამით გავხდე. ყველა ესე ვთქვათ, ქსელური საცალო სავაჭრო ქსელებს აქვთ დაგროვების სისტემები, სადაც უკვე მიდის რომ ესე რა ქვია, საბაზო ინფორმაცია შენახვა ხდება, აფთიაქებიდან უკვე SMS-ად მოგდის ქვითრები და რა იყიდე და როგორ იყიდე, ეს სადღაც აისახება და ეხლა მოდი მანდ გადავიდეთ რომ მაგის თანამშრომლებსაც უნდა კონდეთ ეს კიბერჰიგიენა. მაგაზია საუბარი რომ სად შეგვიძლია რომ ეს კიბერჰიგიენასთან დაკავშირებით ინფორმაცია მივიღოთ. ჩვენგან და ჩვენ ამას ვავრცელებთ. მოვიდნენ ოფისში მოგაკითხონ? ჩვენ უკვე გწნობენ. ინგა კარჩავას ცნობენ და მიაკითხეთ ინგა კარჩავა. დაურეკეთ ინგა კარჩავას 599 27. და ვარსკვლავები. და ვარსკვლავები. ბოლო ორს არ დავასახებ. ალექს საუბრობ ახლა ძალიან ისეთი სისტემურად მოგვარებაზე, საკანონმდებლო დონეზე და არის ჩვენთან სულ მცირე კრიტიკული ინფრასტრუქტურა ვთქვათ, ხო? კრიტიკულ ინფრასტრუქტურაში ხარ საბანკო ეკონომიკა ვართ, ხო? საქართველოს და პირველ რიგში ეს არის ფინანსური ინსტიტუტები. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს არის აბსოლუტურად ობიექტური ფაქტი, სანამ საქართველოს ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ კანონი შემოვიდოდა და ძალაში შევიდოდა აღსრულების მექანიზმებით, ფინანსური ინსტიტუტები, იმიტომ რომ საერთაშორისო საბარათო სქემებთან ჰქონდათ შეხება, ეს არის Visa, Mastercard, Amex-ი, უკვე იცავდნენ იმ საბაზისო წესებს და მეცსაც. ინფორმაციული უსაფრთხოება ის რომ დღეს ყველას გვაქვს არ არის აუცილებელი ასოციაციაში ვიყოთ, ხო, გვიმუშავე ხა მე შენც გვიმუშავე ბანკში. საბარათე მონაცემები რო დაცულია მომხმარებლის, ეს ეჭქვეშ არ დამდგარა 10-20 წელი. და მომხმარებელი ამას ვერ გრძნობს, არავის არ მოსდის აზრად ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნებისმიერი სისტემა ატყდება, ეს არის Facebook-ი, Google-ი, Facebook-ის არის ირლანდიაში სერვერები გამტყდა და უსაფრთხოების მოწყობილობას ვინც აწარმოებს, მათი სერვერებიც კი გამტყდა.
ამიტომ ამისგან იმუნური არავინ არის და გეტყვი. იქ ძალიან მაღალი სენსიტიური ინფორმაცია იყო, ზოგჯერ ბანალური მიზეზით და იქ გუნდი კიბერთაღლითების გუნდი ჩაუჯდნენ რომ გაეტეხათ და არხიებოვათ ორგანიზებულად და ეძებდნენ იმ ვექტორებს. საქართველოში ანუ ზონა ფორმის ნაწილთან მიმართებაში იქ ელემენტარულ ჰიგიენაზე გვაქვს საუბარი. იმაზე რომ კომპანია როდესაც გაქვს და ამბიცია გაქვს რომ შენ თანამშრომლებს კომპიუტერები უყენია ლიცენზირებული Windows-ი უნდა გქონდეს, ხო? ეს არის მცირე, რომელშიც ძალიან მოვიკოჭლებთ და მეორე მესამე საკითხი არის რომ ამ Windows უკვე თავისი უსაფრთხოების სისტემები აქვს, რომლის ნაწილობრივ გიცავს. განახლებას თუ არ გააკეთებ, ვერც დაგიცავს. და მე არის რომ მინიმუმ ანტივირუსთან დაკავშირებით რაღაცა კომუნიკაცია უნდა გქონდეს და მე კიდევ ერთი ნაწილი არის რა, შენ თანამშრომლებს წვდომა სამსახურის ლეპტოპიდან უნდა შეუზღუდო რაღაცეებზე თუ არ უნდა შეუზღუდო? არ ვიცი. უნდა შეუზღუდო ცალსახად. კიბერუსაფრთხოებაში ვინც არის ჩართული, ის რა თქმა უნდა გააჩნია ჩვენთან როგორ ახლა მე რასაც ორგანიზაციებში ვაკვირდები, მოვიდა ახალი თანამშრომელი, ყველაფერზე უნდა წვდომა. ხო. არა და ვერ ხვდება რომ რაც უფრო ნაკლებზე გაქვს, მით უფრო ნაკლები თავის ტკივილია და პასუხისგებლობის საკითხია. ოკეი. ანუ დასაბუთებულად არ არის ის თუ რატომ უნდა გქონდეს ამაზე წვდომა. ეს სხვა საკითხია, ჩვენ ხო თქვით რომ კი კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე დავიდეთ. კრიტიკულ უზრუნველყოფ კრიტიკული სისტემები და სუბიექტები, როგორც არის ფინანსური ინსტიტუტები. როდესაც საუბრობ მე ხშირად ვამბობ ხოლმე რომ საბანკო სისტემა არის ერთ-ერთი მოწინავე რა ამ ნაწილთან მიმართებაში და ანუ კიბერუსაფრთხოების ნაწილთან მიმართებაში მე ესეც უნდა ვთქვა რომ აუცილებლად უნდა ვთქვა რომ ბანკში კლიენტის მონაცემთან ანუ მომხმარებლის პირად ინფორმაციასთან მიმართებაში წვდომა არ აქვს ყველა თანამშრომელს. არ აქვს. და ამის ზემოდან კიდევაც რა, ანუ მომხმარებლებსაც უნახავთ, ხო? ანუ ფილიალში რომ მიდის და რაღაცას რო ეუბნება ანგარიშთან მიმართებაში, იქიდან SMS იღებს, SMS კარნახობს და მარტო მაგის მერე შედის ოპერატორი. ანუ ეს მარტო ოპერატორის დონეზე არ არის, ეს არის დირექტორის დონეზე და ასე შემდეგ. და უსაფრთხოება უყურებს, არის ხო თანამშრომლები, რომლებსაც ეს წვდომა აქვთ რა, მაგალითად ანგარიშგების თანამშრომელი ან რაღაცა. თუ საეჭვოდ ჩათვალა სისტემამ, რომ ამან რაღაცა ხშირად შეამოწმა ვიღაცის მონაცემები, დაურეკავს და კითხავს რისთვის ამოწმებდიო რა. ანუ ამ დონეზე არის უსაფრთხოება. მონაცემთა ბაზაზე რაღაცა დიდი მოცულობის ინფორმაცია წამოიღე და რა ხდება? ამის ამ საათზე რატო დაგჭირდა? ამ სენსიტიური ინფორმაციასთან დაკავშირებით ზუსტად ეს მინდა რომ თქვა რომ ანუ რეალურად ეს უსაფრთხოების ზომები უკვე მიღებული არის რა და უკვე ანუ დღეს როდესაც საუბრობთ რომ მარტო ბანკი არ არის კიბერთაღლითების სამიზნე, ანუ მესმის რომ ფულთან მიმართებაში, ანუ კიბერთაღლითი მაინც ფულზე დადის, ხო, ანუ ფულის მოპოვებაზე აქვს ორიენტირი, მაგრამ აქეთა მხარეს, როდესაც შენ დაიცავი თავი, ქვემოთ კომპანიები ძალიან დიდი განსხვავება არის რა, ძალიან დიდი სხვაობა არის. ბანკსა და სხვა კომპანიებს შორის, ხო, და ანუ სერვერებთან ბექაპების გაკეთებასთან მიმართებაში, თანამშრომლების ინფორმირებასთან დაკავშირებით, ეხლა რატო უნდა გვიწევდეს საუბარი, რომ სამსახურის კომპიუტერი თუ გადაეცი თანამშრომელს, მინიმალური ტრეინინგი უნდა ჩაუტარო, რომ როგორ უნდა დაიცვას თავი და შეზღუდვები რისთვის აქვს ამ ლეპტოპს რო ამის მე რა მაინტერესებს, ანუ ეხლა ერთი ოფტოპი, ანუ ოფტოპი კი არ გამოდის რა ეს რისკები წეგან თქვი რომ პენსიონერის სმარტფონი და სამსახურის ლეპტოპი რომელიც დაკავშირებული სერვერთან სხვადასხვა არის. სხვადასხვა რისკით მატარებელი და საჭიროებს. აქ შეიძლება საბაზისო იყოს არც. ეგ ერთი გავიგე და დავიმახსოვრე რომ ჩემ ტელეფონს და ჩემი სამსახურის ლეპტოპს სხვადასხვანაირად ვექცევი, კაი. პაროლების თემა გავიგე. ფიშინგის გარდა კიდე არის რამე ისეთი გაბაზრებული ტერმინი ვირუსები. ფიშინგი იყო. ყველაზე გავრცელებული ვირუსი. ხო, კიდე ransomware არის იგივე ვირუსი, რომელიც შიფრავს ფაილებს. ოკეი. აი ესეთი შავი სკრინინი გეუბნება, რომ შენის რო არ გააკეთე, ხა მე ვფლობ
წვომას შენს მოწყობილობაზე და ყველა ფაილზე და მონაცემებზე რაც აგაკ შენახული. ყველაზე მარტივი იყო, სხვათა შორის 2008 წელს იყო, როდესაც გამოიყენეს და დაბომბვა გამოიყენეს რა. ანუ არხებ ჩვენი სერვერების მათ შორის 2008 წლის ნაწილზე ვლაპარაკობ, როდესაც ინფორმაციის, ანუ დაკავშირებების ძალიან დიდი რაოდენობა წამოვიდა და სერვერებმა ვეღარ გაუძლო რა. და რა მოვიდა? არაფერი, ვეღარ იმსახურებდა. ვეღარ ხომ და სერვისები და სხვა სერვისები დაგიბლოკა რეალურად. ეხლა აი მაგალითისთვის რო ავიღოთ რა ბიზნეს უწყვეტობაზეც უნდა ვთქვათ რა კიბერუსაფრთხოებაზე როდესაც საუბრობთ აი ეს ეხლა ქართული შესატყვისი აქვს ransomware. საოპერაციო ransomware-ს არ აქვს ჯერჯერობი და ბევრი რეპუტაციული რისკის გარდა ბიზნეს უწყვეტობა შეიძლება შეგიწყვიტოს. ანუ რაზე არის საუბარი, რომ როდესაც სერვერთან წვდომა გაქვს და სერვერთან ერთი არხი გაქვს აწყობილი, მაგალითად ვებ სერვისი ერთი გაქვს, მარტო ამ არხს დაგიბომბავს და შენი მაგალითად თუ ფილიალები გაქვს, 필იალები შენ სერვერთან ვეღარ ახერხებენ წვდომას, მორჩა რა თუ ავტონომიური სისტემები არ აქვს. ანუ მან რა დაცვის მექანიზმები გჭირდება? მან გჭირდება რომ შენი სერვერი არ იყოს მაინც და მაინც ფიზიკური და აქ დღეს უკვე არსებობს საშუალებები რომ cloud-ზე განათავსო. შენ გავლილი ხარ ხო გახო კიბერუსაფრთხოების კურსი? კიბერჰიგიენა აქვს გავლილი და პლუს შენ ამერტადინე ხოლმე? იმაში ომამდე. ომამდე დაგისტი. ო ჩემამდე ექსპერტი. ის რა ფარი? ანუ ეს ვირუსები გავიგე, გავიგე, ხო და წარმოდგენა გქონდეთ როგორ გამოიყურება ეს? ანუ ალექს ამბობს რომ 4 data breach-ი რეალურად ვიღაცამ შეაღწია და გარკვეული მონაცემები მოიპარა და ძალიან კარგი შემთხვევა არის Marriott-ის შემთხვევა. ო რამდენიმე Marriott-ის დასტუმრო. Marriott-ი გლობალი. ოკეი. ეს რაღაც ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ღიად დღეს არ ვსაუბრობთ იმაზე, რაც საჯაროდ მისაწვდომი არ არის. ხო, თქვით რომ ღიად წყაროებში არსებული სხვადასხვა მედია საშუალებებში Marriott-ის ქსელი უზარმაზარი არის. რატო გახდა Marriott-ის ქსელი საინტერესო კიბერთაღლითებში და მე უკვე დეტალები არის საინტერესო და როგორ მოხდა. და იქ ბევრი შემთხვევა არის ცხადი. Marriott-ი არის ამერიკის კონგრესის ეს ხელშეკრულება არის, რომ კონგრესმენები და სენატორები თუ სადმე მიდიან მივლინებაში, კარგი რეიტი აქვს, კარგი ფასი აქვს Marriott-ში, ამიტომ ყველა ჩერდება იქ. წინასაარჩევნო პერიოდი იყო, რამდენიმე სენატორს გადარჩევა უწევდა. ოკეი. ნებისმიერი გახსოვთ დასაწყისში რო თქვით, რომ ეს ინფორმაცია რისთვის უნდა გამოიყენონ. თუ ფინანსური არა, პირადი ინფორმაცია, ქცევა რომელიც დაფარული არის, მის საწინააღმდეგოდ რა შეიძლება გამოიყენონ. Marriott-ს დაარტყეს სხვა მომიჯნავე სისტემების და მე ვთქვით, რომ აი მიწოდების ჯაჭვის რისკი დღეს ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ მსხვილ კომპანიებზე დარტყმები ნაკლებ უგუგებას იღებენ და უკვე მივიდნენ მიწოდების ჯაჭვზე. მოკლედ Marriott-ზე მიიტანეს იერიში და 500,000 მომხმარებლის მონაცემები წაიღეს, ესე ვთქვათ. ვიღაც ბოროტებმა წაიღეს და რატომ? რამდენიმე სენატორს ჰქონდა პლუს 18 სერვისი გააქტიურებული ოთახისთვის, ტელევიზიისთვის და ასე შემდეგ, რაც მაკომპრომეტირებული გახდა მისთვის საარჩევნო კამპანიისთვის. აი ხო ბანალური შემთხვევები, მაგრამ კარგად იმუშავებს. მონაცემები წაიღეს. კი, data breach რაც ნიშნავს, რომ ინფორმაციაზე არაავტორიზებულად ნებართვის გარეშე წვდომა მოიპოვეს და ეს მონაცემები წაიღეს. საქართველოს ხდა რა ეგეთ. ერთი ცნობილი შემთხვევაც არის. Radiohead-ზე სოთაშორის. ხო, რამდენი აი მეოთხეც მითხრა. Insider threat Insider threat არის ინსაიდერული საფრთხე და ეს შეიძლება კიბერსაფრთხეებამდე არსებობდა, მაგრამ ისე გახმაურებული არ არის. ინსაიდერული საფრთხე არის თანამშრომელი შესაძლოა კომპანიაში მუშაობს, მას აქვს ლეგიტიმური რას ნიშნავს, რომ მის მოვალეობას თავის საქმიანობას რო ასრულებს, სჭირდება წვდომა კონკრეტულ მონაცემებზე. ნუ ლეგიტიმური, მაგრამ ესე ვთქვათ, თაღლითური ქმედებისთვის იყენებს ამ ინფორმაციას, რომელსაც ლეგიტიმურად წვდომა მიუწევს. აიღო ეს ინფორმაცია, შეიძლება ანალიტიკოსი ამუშავებს, BI-ისთვის სჭირდება. ინსაიდერი, ანუ კომპანიაში მომუშავე ადამიანი და
შენზე მოვიტანე რა თქმიერად გამოვიყენებ ამ ინფორმაციას შენ ლეპტოპზე მოვიტანე დარტყმა შენ ლეპტოპში შემოვძვერი და როგორც კი შენ Excel-ზე დაერთდი ანუ კომპანიის Excel-ზე დაერთდი იქიდან გავუშვი ვირუსი, შევედი, წავიღე. ან შეიძლება მე რო შიგნით ვარ უკვე, ობიექტურად შიგნით ვარ, იმიტომ რომ დამნიშნეს აქ ვმუშაობ, მაგრამ შიდა სისტემებზე მაქვს ცნობა, რომელსაც შენ გარედან ვერ გექნებოდა. შენ მოდიხარ ჩემთან და თავაზობ რაღაცა ადამიანის თავისუფლებაზეც მივდივარ. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ეხლა ეს უკვე ძალიან მაღალი არსებობს ეს რისკი, მაგრამ ის უკვე ადამიანის რისკზე დავდივართ, იდენტიფიცირებად რისკზე დავდივართ და აქ მე ვსაუბრობ კიდე იმაზე, აი რაზეც ვისაუბრეთ რა, რამდენად თანაწონადი ამტკიში. თუ შენი ტელეფონი არის იმის რა ქვია, კომპანიის იმის რა ქვია, ბიუჯეტის განსაზღვრელი და გადარიცხვებს ადასტურებ და კომპანიის თანხებზე მილიონს რიცხავ, ხო? მაშინ ნება იბოძო და იყავი ფრთხილად ამ ტელეფონთან და თუ აგინდა რომ არ იყო ფრთხილად ეს ტელეფონი ცალკე გქონდეს და სხვა ტელეფონი გამოიყენე რა, რომელსაც არ ექნება ეს ცდომა. იგივე არის ლეპტოპთან მიმართებაში, იგივე არის ყველა მოწყობილობასთან მიმართებაში. ანუ თანაბარ წონადი გამოიყენე. გადარიცხვებსაც უნდა ვთქვათ, რომ კიბერსაფრთხეებზე რო ვისაუბროთ, გადარიცხვებთან დაკავშირებით, გადარიცხვების ზავილების და მანამდე საბანკო გადარიცხვებზეც, რადგან გადარიცხვები ახსენე და კომპანიის ბუღალტერი, ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ მოწყვლადი რგოლი არის კომპანიაში და ჩვენ გქონდა ქართულ კომპანიაში ისეთი შემთხვევა, როდესაც რეგულარული გადარიცხვები იყო 3 თვეში ერთხელ უწევდა გარკვეული ლიცენზიის გადასახადად. ამ თემას ბოლომდე საინტერესო რაღაც ყובה ძალიან დავაცრულოთ ეს რა. ძალიან გავრცელებული არის უფროს ბუღალტერებში და ბუღალტერებში რეგულარული გადახდები, ხა იცით რომ ბუღალტერის საქმიანობა არის გააკეთე გადარიცხვა. ზოგ გადარიცხვას სჭირდება დამატებითი დადასტურების შე, თქვა დადასტურებს დირექტორი, შეიძლება იყოს ერთი დირექტორი, ორი როგორც არის შიგნით შეთანხმებული. ზოგი გადარიცხვა მიდის მხოლოდ ერთი დონით, ანუ ბუღალტერი აგზავნის. აქვს კონტრაქტი გაფორმებული, პირობითად 6 თვის წინ და ყოველ თვე უწევს კონკრეტულ IBAN ანგარიშზე თანხის გადარიცხვა. მოსდის უცხოეთში. კი, საქართველოსთან გარეთ, ანუ ფარგლებს გარეთ ცდება. მოსდის წერილი, რომელიც არის კონკრეტული კომპანიის, რომელსაც ურიცხავს ხოლმე გადარიცხვას, დირექტორის სახელი და გვარია, იქ დომენს არ აკვირდება რა დომენი არის და ეუბნება, რომ ჩვენ შევიცვალეთ ბანკი, გთხოვთ ამ ანგარიშზე გადარიცხეთ. 30000 ევრო სუბსიდია არის გადარიცხული. ვერასდროს ვერ დავაბრუნეთ ამ თანხას. ანუ მან არის ძალიან მნიშვნელოვანი უნდა დაიძავ, წავიდე ფული. всё, ნახო. გააჩნია, მაგრამ გააჩნია, როდესაც ცვლილებას გთხოვს, უნდა მიაქციო ყურადღება, რომ პირველი ეჭვი საიდან, ან რომელი მეილიდან მოგივიდა, როდესაც ესეთ რაღაცას გთხოვენ, რომ ანგარიში შევცვალოთ, ახალ კომპანიაზე გადავდივართ, ან რაღაცა, მანდ უკვე უნდა გაგვიჩნდეს. ეჭვი გვაქვს რა, რომ მეილის მისამართს კარგად ჩავყვეთ. არა სახელს, არამედ გავხსნით და ზუსტად რომელი მეილიდან არის მოწერილი. მეილ-რუდან თუ მოგწერეს ესეთი ინფორმაცია, უკვე ვიძაბები რა. ხო, მაღაზია, Gmail. მეილ-ru вообще დაბლოკილი, მაგრამ არაფერი არ მომდის. ისეთი იმაზე არ ვამბობ, ანუ რეალურად Gmail-იდანაც რომ მოგდის, უკვე ცოტა ფრთხილად უნდა იყოს და მეორე, მესამე ტელეფონზე და არ ეკო გადაამოწმო და ანუ თუ ესეთი ღია მეილიდან მოგივიდა. მერე კიდე ის რა ქვია, მეილის სახელს ვამოწმოთ. მერე დავადასტურებინოთ, რომ ნამდვილად იმან მოგწერა. ნამდვილად. ოღონდ როგორ ვადასტურებინოთ? სხვა არხით. სხვა არხით, და ისე მეილით კი არა. დირექტორს დაურეკო და დირექტორს დაურეკავ, არ გადავდივარ პარანაში. რა სვამდა ხელშეკრულებაში მიწერია ეს ნომერი და ასე შემდეგ. კიდევ მესამე საკითხს მივაქციოთ მანდაც ყურადღება. მან იწყება ხოლმე რომ ჩქარა. ანუ აი ხა უცბად დავაი უცებ ეგრევე ანუ იმ წამს ვიწყებთ თუ რამეს თვალით უცებ უცბად თუ რამეს გთხოვენ ესე იგი ეჭვის თვალით იქ უნდა შემყოვნდეთ კი და სწრაფი გადარიცხვები ხო სწრაფი გადარიცხვები რომელიც ძალიან სწრაფი გადარიცხვები სწრაფი გზავნილები კონკრეტული კომპანიის არ გვინდოდა დასახელება მაგრამ თქვა თუმცა ერთი არა ყველაზე ცნობილზე მაგალითად ეგ გამახსენდა უკაცრავად ბოლო პერიოდში რო გაუმარტივონ ცხოვრება
მიიჯარებს? არა, ანუ სწრაფი გზავნილების მიმღებებს და გამგზავნებს შეგიძლია რომ მიმდინარე ანგარიშიდან გააგზავნო და მიმდინარე ანგარიშზე ჩაირიცხო ეს თანხა. ისე რომ საერთოდ არ გამოდიხარ სახლშიც, ხა აი აქვე შეგიძლია. ბილეთში მისვლა არ გჭირდება როგორც ადრე. ასვა არ გჭირდება. ოკეი, თო მე ბავშვი არ ვარ ჩართული და კარგად არის. შეგიძლია მიიღო მიმდინარე ანგარიშზე. ანუ მოდი ესე ვთქვათ რა, სწრაფი გზავნილების ძალიან დიდი რაოდენობა არის ჩვენი კლიანტში და პროდუქტი. ჩამორიცხული. და წილი აქვს ძალიან დიდი და მეორე არის რომ უკანასკნელ პერიოდში ტურიზმის განვითარებამ, მათ შორის მიგრაციამ, ბუნებრივმა და არაბუნებრივმა მიგრაციამ გამოიწვია რომ სწრაფი გზავნილები ძალიან აქტუალური და ისეთი დიდი თანხები ტრიალებს რა და ბინების გაქირავების ერთ-ერთი ფულის მიღების ერთ-ერთი საშუალება არის ეს სწრაფი გზავნილების სხვადასხვა სისტემები მათ შორის იპოვეს რა, ანუ ბინების გაქირავებასთან ვერ დაუბრუნდა. აი გეტყვი. ვიღაცა აქირავებს ბინას და ხელშეკრულება და თქვა რომ ანგარიშსწორებისთვის მოდი ამ ლინკზე გადადი. ხო. და იქ შეიყვანე მონაცემები რომ მე ადვილად ჩაგირიცხო ეს თანხა. პირველი რო არ ფიქრობ რომ ხო თქვით რომ გადავედი დიჯიტალში და ხო ფიქრობ რომ ის სწრაფი გზავნილების კომპანია დიჯიტალზე გადავედა და მარტივად ლინკს ვთავაზობ სადაც შემიძლია მარტივად გადავიხადო. ხო ანუ მე ფული უნდა მივიღო ხო? აი ეს კი და შენ ფული უნდა მიიღო და იმაზე არ ფიქრობ თუ მე ვარ თანხის მიმღები მე ჩემ საბარათო მონაცემებს რატო ვაზიარებ იქ ლინკზე რო გადადიხარ SMS-ი მოგივა და მაგის გაგრძელება იყო რომ აი ესეთი ცნობილი ვებგვერდები არის სადაც ათავსებ მაგალითად ყიდი რაღაცას მანქანას ტელეფონს ყიდვა გაკეთების პლატფორმები ხო, ну, მაგრამ ქართულიც დადებ თუ არა, იმ წამს ვეგირეკავენ, რომ აი ეს არაფერი მეც გამიგიათ. გაგიგია შემთხვევა. ანუ იმ წამს ვეგირეკავენ და აი მე მინდა რომ გადმოგირიცხო ეხა ფული და ეუბნები რომ მოდი ნახე ჯერ ეს. არა, მე ჩაგირიცხავ და მე მოვალ ნახავ და აი ლინკს ჩაგიგდებ ეხა და იქიდან მიიღე ეს. და მე მქონდა შემთხვევა და მიიღები მაინტერესებდა როგორ რას იმენებს. ის თანაბარ წონად ნაწილზე წავ. მივედი, იცი რა არის ერთი სამი შეხვედრის წინ რომ ამბობდი რომ ხალხო არავის არსად არ გაუძლიერებთ. კი, მაგრამ ყურადღება მიაქციეთ თქვენ ქცევას მიაქციეთ. როგორც ფიზიკურ ქცევას ინტუიტიური გვაქვს, ანუ უკვე ჩვევაში გამომუშავებული გვაქვს, რომ თუ ჯიბეში გიდევს იმის რა ქვია, დიდი რაოდენობით თანხა ამას მინიმუმ ხელს ხშირად ვიკიდებთ ხოლმე, ხო? და მაინც წლეტვაში მეტროში არ შევდივართ ამ ფულით და ვცდილობთ რომ ცოტა ისეთი ჯიბეში გადმოგაქვს. ხო, ან ისეთ ადგილას მიდევ, სადაც გრძნობ ამას ყველაფერს, ზუსტად იგივე ინტუიტიური ქცევა უნდა შევიძინოთ ვირტუალურ სამყაროში. რაც გულისხმობ, თუ ვაქირავებთ ბინას ისწავლე როგორ დაიცვა თავი რომ ფული არ მოგპარონ მიმდინარე ანგარიში და მოდი მაშინ თქვა რა შეიძლება რომ გააზიარონ იგივე ონლაინ ყიდვა და გაყიდვის პლატფორმა ახდენენ ხო რა შეიძლება გააზიარონ ნუ მივაქციე რა შეიძლება გავაზიაროთ იმას რომ ესე ვთქვა კითხვა არ დავსვათ რა და კიდე ყველაზე კარგ რაღაცას ვიტყვი რა დღეს უკვე არსებობს ღია წვდომაში უამრავი AI ხო ხელოვნური ინტელექტი ChatGPT, Claude, უფასოა რა და კითხეთ მას. კითხეთ ელემენტარული დრო რო კონდეთ ალექს ფიშინგი ამდენი ფიშინგი შეგო წარმატებული არ იქნებოდა და ან მაგას ვამბობ რომ ნებისმიერ დროს პირველი იკითხეთ აქ, მერე მეგობრებს კითხეთ, მერე თქვენ გარემოცვაში ადამიანები არის, ამ თემას ვერ ამოვწურავ. თქვა რა შეიძლება რომ გააზიარონ. დრო ძალიან ცოტა რა შეიძლება გავაზიაროთ პირველი გადავწდით ყველანაირად პირველი რომ ბარათის მონაცემებს და ბარათის ვადას არ ვაზიარებთ არსად ბმულზე არ გადავდივართ და ამ ინფორმაციას არ ვაზიარებთ თუ ყიდით რაღაცას ან თანხა უნდა მივიღოთ ყიდით ვაქირავოთ თუ ჩვენ ვარ თანხის მიმღები სამი რამ შეგვიძლია გავაზიაროთ რასაც ისედაც ვაკეთეთ შეიძლება არ დაფიქრებულ ვარ სწრაფი გადახდის ტერმინალებს რა შეიძლება მივუთითოთ ეს არის პირადი ნომერი ტელეფონის ნომერი და აიბან ანგარიში ანუ საბანკო ანგარიშის ნომერი ხო და ეს საფრთხე არ არის ეს საფრთხე არ არის ნუ ამ ინფორმაციის გაგებით შეიძლება ამ ინფორმაცია ფახა ჩაიგდოს ნომერი რომ უთხრა ეხა ჩემს მეგობარს ეს არანაირ საფრთხეს მე არ მომიტანს არა შეიძლება უბრალოდ თანხა ჩაგირიცხოს ანგარიშზე შემთხვევით
შემთხვევით შემოერისხოს. ჩაგიგდებ ანგარიშის ნომერს. კარგი, ოღონდ მანდაც არის კიდევ საფრთხე. ვიღაცა გირეკავს და გეუბნება რომ უი, შენთან თანხა გადმომებრიცხა. შემთხვევით და ეხა უკან გადმომისვი და ამ გადმოსმაში შუაში რაღაცებს გთხოვს კიდე დამატებით და მანდაც უნდა შეეშუახო. ეგეთი кейსებიც არსებობს. ოფიციალურად მიდიხარ ფინანსურ ინსტიტუტში და იქ არ ყვევ. არყვევ ვინ ჩაგირიცხავს და ანუ არიან ტიპები რომლებიც უცებ ჩაგირიცხავენ ფულს კი აი ასლარს მოახვედრებენ შენ ანგარიშზე გეტყვიან რომ აი მე მეგობარს ურიცხავ და ერთი რიცხვი შემეშალა და დამიბრუნე 100 ლარი ხო ვითომ არაფერი უწყინარი რაღაც არის და შენ შეუნები რომ სად ჩაგირიცხავ მაგაზე მეც კი დავიკერებ სად ჩაგირიცხავ აუ ვიცი რა მან კი არ ჩამირიცხვა აი ხა ჩაგიგდებ ლინკს და იმ ლინკზით გადმომიგზავნე იმაზე რა ქვია სადღაც და მე შუაში ეს ხა SMS-ი მოგივიდა და მიკარნახე ასე შემდეგ და მან უბრალოდ უთხარი ანგარიშის ნომერი შეამოწმე და თუ გინდა შენ თვითონ თუ გრამში ეჭვი გეპარება მიდი საფინანსო ინსტიტუტში სადაც ჩაგირიცხეს და უთხარი აი აქ შემთხვევით ჩამერიცხა რაღაცა თანხა და კი იქ გარკვე ან თუ დარწმუნებული ხარ შენ თავში მაშინ გააკეთე მაგრამ მანდაც ვამბობთ რომ ანუ ნებისმიერი ქმედება რომელიც არ მოგწონს არ მოგეწონა როგორც ფიზიკურ ქცევაში ხო ანუ ადამიანი რომ მოდის და მომეცი ხელი თუ უნდა გიკარნახო და ეხა ერთი წამით 200 ლარი ხელში დამაჭერინებო რო გეუბნება ხო დისკომფორტი გიჩნდება ზუსტად იგივე ხდება აქაც სადაც დისკომფორტი გაგიჩნდა არსებობს ეს მხარდაჭერები და მიდი და იკითხე ამაზეა დაურეკოთ ინგას კი, ანუ ინგას დაურეკოთ, მომსახურე საფინანსო ინსტიტუტს დაურეკოთ, შინაგან საქმეთა სამინისტროს დაურეკოთ და ასე შემდეგ. მედიის წარმომადგენლები მირეკავენ ხოლმე პერიოდულად ეს რაც კიბერჰიგიენის კამპანია გავაჩაღეთ, ესე ვთქვათ, სხვა პერიოდულად რეკავენ და ესეთი შემთხვევა ჰქონდა. ესე იგი, ამ ეთერის მერე თხოვნა მექნება რომ კომენტარებში დაწერეთ თუ გინდათ რომ საჯარო ლექციები ჩავატაროთ, საჯარო ლექციების შემოთავაზება შეგვიძლია, უბრალოდ თხოვნა მექნება რომ მოგწერეთ, შეგვიძლია ონლაინიც გავაკეთოთ, შეგვიძლია ფიზიკურიც ჩავატაროთ, თავარი არის რომ მოგწერეთ, თუ ეს ინტერესი არსებობს, ჩვენ შეგვიძლია რომ ჩავატაროთ ეს ტრეინინგი, გამოვდოთ კიდევაც, ეხლა დღეს რა არ ვიცი მაქსიმალურად შევიცადეთ რომ აგვემარტივებინა მოგველყოლა ბევრი რაღაცა მე მაინტერესებდა რა ეს кейსების მოყოლა მაინტერესებდა ნაღმი ამბები განსაკუთრებით საქართველოს არან მარიოტი იყო ერთი და კიდე მინდოდა აი Radiohead-ის რა გახსენდა Radiohead-ზე ეხლა რომ გამოვხდეთ აღარ არის დრო და მე მომიყევი ცალკე რა ან მართლა მაინტერესებს Radiohead-ს ვის გაინტერესებთ Radiohead-ი ესეც არა ხო ეხლა ყველა მოიწერეთ ვისაც გაინტერესებთ ეგ მადლობა ინგა დიდი მადლობა მე მგონია რომ კიდევ მოგიწევთ ძალიან ცოტა დრო მომეცით რა თქმა უნდა საათ ნახევარი ცოტა დრო არის და კიდევ უფრო მეტიც მაგცემთ მადლობა ვისი ამოვნე კი მეც ჩვენც ვისი ამოვნეთ და ნუ საინტერესო არის რა ხო ეხლა არ საინტერესო პროსტა ცოტა მოსაწყენია ერთ საათს ვერ დაგვიმატებთ მეორე და საჯარო ლექცია და მეორე ჯერზე კიდევ გავიარეთ დიდი მადლობა გიორგი დიდი მადლობა ინგა და დავიმშვიდობოთ ერთმანეთს და ძილნებისა დროებით